მოკლედ მოგესალმებით, მე ვარ გილამ თვილიშვილი, ჟურნალისტი კახეთის საინფორმაციო ცენტრიდან. ლონდონში შეხვედრა არის ორგანიზებული კახეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ. ჩვენ არ გვაქვს რამე სპეციალური პროექტი ან გრანტი, რომ მე შეხვედრა მოგვეწყო. უბრალოდ მიგვაჩნია, რომ შვარდური საპარლამენტო არჩევნები არ არის ნაკლებად მნიშვნელოვანი. მართალია, საზოგადოების მხრიდან, აუცილებლობის მხრიდან არის ცოტა ისეთი არააქტიური განწყობა, მაგრამ როგორც წესი ახასიათებს ხოლმე შვარდურ არჩევნებს ასეთი მიდგომები, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ რაღაცნაირად საზოგადოების გააქტიურებაში დავეხმაროთ, ასე ვთქვათ, და თქვენი გზავნილობები სწორად მივიტანოთ, ჩვენც გავიგოთ და სხვებსაც გავაგებინოთ. ჩვენ დღევანდელი სტუმრები არიან თამარ ხიდაშელი, ქართული ოცნებიდან საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, და ასევე ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის კანდიდატი საგარეჯოს საარჩევნო ოლქში. პირველ პრინციპში ეს თანამდებობა არ გამისაზრდა ხარ, რომელიც დაიწყეთ, მაგრამ არსებით მნიშვნელობა ამას არ დათარავს. თამარს თხოვთ, რომ გვითხრას, რატომ გადაწყვიტა მის განცხადებები მოვისმინეთ ჩვენ, როდესაც ის პრემიერმა წარადგინა და მას შემდეგაც წინასაარჩევნო კამპანიის რეჟიმში, როდესაც აწყობს სოფლებში შეხვედრებს, ასევე თქვენიც, მაგრამ თქვენ წერდნენ როგორც ჯერა ყოფილი ოფიციალურად პარტიის მიერ, ასე ვთქვათ, მაგრამ რომ ორივემ აღიხსნათ, მოგვეწოდოთ ინფორმაცია, რატომ გადაწყვიტეთ შვარდურ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა. მით უმეტეს, როცა ორივე კანდიდატის გამგესმის, რომ დრო არის ცოტა დარჩენილი, არის ერთი წელი, განსაკუთრებულ დაპირებებს ამორჩევნებს ვერ აძლევთ, რამგანა პირობა, რომ მონაწილეობა მიიღოთ შვარდურ საპარლამენტო არჩევნებში. ისმენთ, თამარ. კარგით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ კახეთის საინფორმაციო ცენტრს ამ დისკუსიის მოწყობისთვის, იმ ადამიანებს, რომლებიც გამონახეს დრო და ამ შეხვედრას ესწრებიან. თქვენ შეკითხვას რომ უპასუხო, რატომ გადაწყვიტა შვალედურ არჩევნებში მონაწილეობის მიღება. შეხვედრებზე სულ ვამბობ ხოლმე, რომ ორი კვირა რაც პოლიტიკოსი ვარ და ჩემთვის ამ გადაწყვეტილების მიღება არ იყო მარტივი. მაგრამ ეს გადაწყვეტილება მაინც მივიღე და გადავწყვიტე, რომ ჩემი პოლიტიკური კარიერა დამეკავშირებინა მართველი კოალიციისთვის, ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ის კოალიცია, რომელმაც ფიქრობ ამ სამი წლის განმავლობაში სერიოზული გარდატეხა შეიტანა საზოგადოების ცხოვრებაში, სერიოზული გარდატეხა შეიტანა ადამიანთა ბედის გაუმჯობესებაში. რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი თემები, რომელიც დასარეგულირებელია, მოსაწესრიგებელია. იმ შეხვედრების დროს, რომელსაც მოსახლეობასთან მართავ, განსაკუთრებით სოფლის მოსახლეობასთან, ეს პრობლემები ძალიან, ძალიან ნაცვლად ჩანს. ის, რომ ადამიანებს ძალიან უჭირთ. მაგრამ ამ შეხვედრების დროს ყველანი ვთანხმდებით ერთზე, რომ დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობის კუთხით სერიოზული გარდატეხა არის, ხელისუფლებამ სერიოზულ პროგრესს მიაღწია, ჯანდაცვის კუთხით, სოციალური დახმარების კუთხით, სოფლის მეურნეობის დარგის დახმარების კუთხით სერიოზული ცვლილებებია და გაუმჯობესებაა, მაგრამ ყველანი ასევე ვთანხმდებით იმაზე, რომ ძალიან ბევრია გასაკეთებელი და ძალიან ბევრია სამუშაო. ჩემი გადაწყვეტილება პოლიტიკაში მოსვლასთან დაკავშირებით სწორედ ამას უკავშირდება. 36 წლის ვარ, პროფესიით ვარ იურისტი. ჩემი საქმიანობის მთელი გამოცდილება უკავშირდება არასამთავრობო სექტორში და საერთაშორისო ორგანიზაციებში მოღვაწეობას. მე ვმუშაობდი როგორც იურისტი, რომელიც ადამიანის უფლებების დაცვაზე არის მომართული და ორიენტირებული, და მუდმივად ვიყავი ხელისუფლების კრიტიკოსის მდგომარეობაში და ვთვლი, რომ არგუმენტირებული კრიტიკა ძალიან რთულია, ამაში შეცდამეთანხმები, მაგრამ ამავე დროს კომფორტულია, როდესაც შენა კრიტიკა ვიღაცას და არა შენ გაკრიტიკებენ. და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, მართალია ეს ჩემი განცხადება კომფორტის ზონასთან გამოსვლასთან დაკავშირებით ფეისბუქით ძალიან აიწაცეს, მაგრამ სწორედ ამას გულისხმობდი, რომ მე გადავდგი ის ნაბიჯი, რომელიც გულისხმობს შემდეგ რაღაცას. მე უნდა მოვაკლო დრო ჩემს ოჯახს, ჩემს ლათვის ბიჭს, ნაკლებით რომ უნდა მქონდეს მასთან ურთიერთობის. ამავე დროს უნდა მოვისმინო კრიტიკა, მაშინ როდესაც შემეძლო დავრჩენილი ხავი მდგომარეობაში, როდესაც სხვა კრიტიკებდი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვფიქრობ, რომ დადგა დრო, როდესაც შემიძლია ხელისუფლებაში ყოფნის გზით მოვაგვარო ის პრობლემები, რაზედაც მე მთელი წლების განმავლობაში ვსაუბრობ. დიახ, ეს არის ჩემი, რაც შეეხება იმ კითხვას, თუ რატომ გადავწყვიტე პოლიტიკაში მოსვლა. საარჩევნო პროგრამასთან დაკავშირებით ალბათ მოგვიანებით. შეგვიძლია ახალ გავაგრძელოთ, მოკლედ. საარჩევნო პროგრამა, მეც ამაზე ვსაუბრობ და რა თქმა უნდა, უფრო გულწრფელი არის იმის, როგორც თავადაც აღნიშნეთ, რომ მხოლოდ ერთი წელია დარჩენილი, ძალიან ბევრი დაპირების მიცემა, რა თქმა უნდა, არ იქნება პატიოსანი საქციელი კანდიდატის მხრიდან.
ჩემი საარჩევნო პროგრამა ტრიალებს იმ პროგრამის ფარგლებში, რითაც ქართული ოცნება 2012 წელს ხელისუფლებაში მოვიდა. იმ დაპირებების ფარგლებში, რითაც ქართული ოცნება შეუდგა ხელისუფლებას და ქვეყნის მართველობას. რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნე, ბევრი რაღაცები არის დასარეგულირებელი, მაგრამ ნაბიჯ-ნაბიჯ ეს პრობლემები უნდა მოგვარდეს. ძირითადი პრობლემები, რასაც მოსახლეობასთან ურთიერთობის დროს გამოკვეთა, ეს არის პრობლემები, რომელიც ადგილობრივ დონეზე არის მოსაგვარებელი. საგარეჯო ისტორიულად არის რაიონი, რომელსაც მუდმივად აწუხებდა წყლის პრობლემა. ეს პრობლემა ბევრ სოფელში დგას. მოფიქრობ, 21 საუკუნეში ძალიან უხერხულია, როდესაც ამაზე ვლაპარაკობ, ის, რომ ადამიანებს წყალი არ აქვს და შეიძლება 2-3 დღეს ან ერთ კვირას ელოდებოდნენ, რომ წყალი ქონდეთ. შიდა გზების მოწესრიგება, ესეც ძალიან სერიოზული პრობლემა არის, ნაგავსაყრელი პრობლემა. აი, მის დარეგულირება ძალიან მწვავე დგას და მოსახლეობა ამაზე საუბრობს. ზოგიერთ სოფელში გარემონტდა საბავშვო ბაღი, გარემონტდა სკოლა, მაგრამ ზოგიერთ სოფელში სავალალო მდგომარეობაშია და მოსახლეობა ამაზე წუთიქებს. რა თქმა უნდა, დეპუტატის პირდაპირი კომპეტენცია არ არის ადგილობრივი მნიშვნელობის ამ საკითხების მოგვარება, მაგრამ დეპუტატს შეუძლია, მაშინ, როდესაც ბიუჯეტი მტკიცდება, მოითხოვოს კონკრეტული რაიონისთვის ინფრასტრუქტურის სამინისტროს მხრიდან კონკრეტული თანხების გამოყოფა. გარდა ამისა, მას შეუძლია მოითხოვოს ანგარიშვალდებულ ორგანოებს თხოვოს პასუხი, თუ რატომ არ შესრულდა ის, რაც გათვალისწინებული იყო, რატომ არ იქნა ბოლომდე მიყვანილი, რატომ შესრულდა უხარისხოდ და ასე შემდეგ. მოგესალმებით, გამარჯობათ. მიხარია, რომ მონაწილეობ ამ დისკუსიაში. მივესალმები თამარს. მე არ ვიტყოდი ესე გადაჭრით და მტკიცეთ, რომ ვარ პოლიტიკოსი. მე ჟურნალისტი ვარ, რომელიც ამ ეტაპზე პოლიტიკის სფეროში მოღვაწეობს, იმიტომ რომ წარმოადგენ საქართველოს პატრიოტთა ალიანსს და ვარ ამ პარტიის გენერალური მდივანი. როცა მე ვაბარებდი ტელეჟურნალისტიკის ფაკულტეტზე და მივიღე 3-5-იანი, მაშინ ეს ძალიან რთული იყო ამ ბარიერის გადალახვა. 10 ბავშვი მოეწყოს ამ ფაკულტეტზე, გახარებული მივედი სახლში და მამაჩემს უთხარი, რომ აი, მე უკვე ჟურნალისტი ვარ, მომილოცეთ და მახსოვს მამაჩემმა მაშინ მითხრა, რომ ჯერ უნდა გავიდეს მრავალი წელი, უნდა ვნახოთ რა დადგება შენგან, რა გამოვა და მერე ვილაპარაკოთ ხარ თუ არა ჟურნალისტი. ეხლაც ასე მინდა ვთქვა, მე შევედი პოლიტიკაში, მე ვიწყებ აქტიურ პოლიტიკურ მოღვაწეობას და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსთან ერთად მე მივაღწევ წარმატებას. პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ და ჩვენ სერიოზულად ვემზადებით 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩემთვის ამ არჩევნებში მონაწილეობა, ეს არის მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ ვფიქრობ, მაგ ძალა, მაგ საშუალება დავეხმარო საგარეჯოელებს პირველ რიგში და ვიდგემად გვერდით ყველა მნიშვნელოვანი პრობლემის გადაწყვეტისას. მე მაქვს ძალიან ბევრი პრეტენზია სხვათაშორის ხელისუფლებასთან და ცნობილია საჯარო ჩემი ეს პრეტენზიები. მთავარი პრეტენზია ჩემი მდგომარეობს იმაში, რომ არ დაიწყო სამართლიანობის აღდგენის პროცესი, არ მივიდა ბოლომდე საქმე, გამოცხადა კოჰაბიტაცია, 1000 სიმახინჯე, ესე ვიტყოდი პირდაპირ, რამაც ჩვენს ქვეყანაში უკან დახია დემოკრატიული პროცესები, მე ასე ვიტყოდი. იმიტომ რომ როცა არჯი დამნაშავეს, მაშინ არ აძლევ კარგ მაგალითს მომავალ თაობას და ჩვენ ვხედავთ, რომ დღეს სისხლის სამართლის არაერთი დამნაშავე არსებობს მტკიცებულებებით სხვათაშორის, აბსოლუტურად თავისუფლად არის ქუჩაში, ხშირად დებატებშიც მონაწილეობენ პირდაპირ ცხედან ჩემ წინაშე, ვთქვათ, სატელევიზიო გადაცემებში და აქეთ გვასწავლიან რა არის დემოკრატია. მთავარი პრეტენზია ჩემი ამ ხელისუფლებასთან არის ისიც, რომ ხელისუფლება დაშორდა ხალხს და ეს მოხდა ყველა რეგიონში სხვათაშორის. მე ვწუხარ იმის გამო, რომ უმრავლესობის დეპუტატებმა არ გამოიჩინეს ინიციატივა, უფრო ახლოს ყოფილიყვნენ ადამიანებთან, ჩასულიყვნენ სოფლებში, რაიონებში, რომელთა წარმომადგენლებმაც მათ დიდი იმედებით მისცეს ხმა 2012 წლის შემოდგომაზე და გაჩნდა დიდი უფსკული ხელისუფლებასა და ხალხ შორის, რაზეც ვფიქრობ ხელისუფლებამ უნდა იფიქროს პირველ რიგში. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ჩემი პოლიტიკური პარტიისთვის ეს არის კიდევ ერთი განაცხადი, რომ ჩვენ დიახაც მოვდივართ სერიოზულად ვემზადებით 2016 წლის არჩევნებში და დიახ ვაპირებთ გამარჯვებას საგარეჯოში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ,
მოიარე ყველა სოფელი საგარეჯოსი 40-ზე მეტი სოფელი და გულახდილად გეტყვით ეს არ არის 21 საუკუნის საქართველო ეს არ არის 21 საუკუნის ცხოვრება რასაც ჩვენ ამ სოფლებში თვალსვადევნით ეს არის სადღაც მე-16 მე-17 საუკუნეები არც კი მეგონი მე ვეთანხმებით ამას იმაში რომ ბევრი პრობლემა ადგილობრივი თვითმართველობის ფარგლებშია გადასაწყვეტი მაგრამ ის არის მთავარი პრობლემა რომ არ არსებობს შუარგოლი იგივე დეპუტატის სახით რომელიც გაუწევს კონტროლს სადმიდის სახსრები რატომ არის ხარჯება სწორად უამრავ სოფელში მე ვნახე რამდენჯერმე გაჭრილი არხი და ათასობით გადახდილი თანხა მაგრამ წყალი ისევ არ არის უამრავ სოფელში მე ვნახე 44000 ლარადაშენებული საპირფარეშო რომელიც არ ჭირდება იგივე კოჭბას და ეს საპირფარეშო დაკეტილია დეპუტატმა უნდა იმოქმედოს იმისათვის რომ გაუწიოს კონტროლი რამდენად ეფექტურად იხარჯება სახელმწიფო სახსრები მე ჩემ ფუნქციას ამაში ვხედავ და რა თქმა უნდა ვხედავ პარლამენტშიც რომელსაც კიდევ ერთი ხმა დაემატება სიმართლის ხმა მე ასე მგონია და მე ვფიქრობ რომ ეს ორივე ერთმანეთს შეავსებს უცნაური საარჩევნო კამპანია გამოვივიდა გულახდილად გეტყვით იმიტომ რომ პირველი კამპანია რასაც მე როგორც ჟურნალისტი თვალსვადევნებ როცა კანდიდატები ამბობენ რომ დაპირებები არ აქვთ კონკრეტული მე მოვისმინე თამარის გამოსვლებით და იქაც არ არის რაღაცა კონკრეტული იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ გამოცდილება ამასაც მინდა ხაზი გაუსვა და მთელი საოცრება იმაშია რომ ეს მოწონს ხალხს როდესაც ჩვენ ეუბნები რომ არ ამაქვს დაპირებები და მოწონთ განა იმიტომ რომ დაპირება არ უნდა კანდიდატისგან არამედ იმიტომ რომ ხალხს აღარ უნდა ტრუილის მოსმენა და მე ყოველთვის ვეუბნები რომ მოდით ჩვენ შორის თავარი შუამავალი იყოს სიმართლე და არ იყოს ტყუილი. ამიტომ დავიწყოთ პატარა საქმეები და დამიჯერეთ. ახლა აქ საგარეჯოს ძალიან პატივსაცემი საზოგადოებაა წარმოდგენილი. ყველა ამ სოფელში მარტივად არის შესაძლებელი პატარ-პატარა საქმეებიდან დაწყება და პატარა პრობლემების მოგვარება. თუნდაც ის რომ არ გადავყაროთ სახელმწიფო სახსრები 44000 ლარად შეფასებულ საპირფარეშოებში გავხსნათ ბიბლიოთეკები, გავხსნათ კომპიუტერული ცენტრები, შევასწავლოთ ჩვენს მომავალთაობას პროგრამირება, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება, რასაც აუცილებლად საგარეჯოში განვახორციელებ და კიდევ უამრავი რამ. ასე რომ ნახოთ. გასულა. დიახ, დიდი მადლობა. ეს იგი ჩვენ როგორც გითხარით, ზემა შევარჩიეთ საგარეჯოსთვის რამდენიმე აქტუალური საქმე. რომელზეც ნამუშევარი აქვს კახეთის საინფორმაციო ცენტრს და რომელზეც გვაქვს კითხვები, რადგან ფორმატი მოიცავს, რომ ჩვენი კითხვა-პასუხით უნდა ამ საკითხზე უნდა დავიწყოთ დისკუსია, მე მინდა გაჩვენოთ პირველი ვიდეო მასალა, რომელიც ყველა მიცით ხანუმ ჯეიანოვას საქმე, სოფელი ორმოღალაში, როდესაც 30 წლის ქალბატონმა ორი შვილის დედამ მოიკლა თავი, ანუ სიცოცხლე თითქმის დაასრულა და ეს მოხდა იმის გამო, რომ წინა დღეს წინა ორი დღით ადრე მისი მეუღლის ნაცისამა მამაკაცებმა ის დაიჭირეს სოფელში საჯაროდ, ჩამოიტარეს ქუჩაში, წინდებდახტილი მიაყენეს სიტყვიერ და ფიზიკური შემოწყობა, რაც შემდეგ დასრულდა ამ ტრაგედიით. 2015 წლის 18 სექტემბერს ხანუმ ჯეირანოვას თვითკოლობიდან სრულდება, ანუ ზეგ ერთი წელი და ეს საქმე ამ დრომდე არ არის გამოძიებული. ძალიან პატარა ფრაგმენტი მინდა გაჩვენოთ ვიდეოდან და შემდგომ ჩვენი კითხვა. ერთი წუთი. სანამ აქ მამაზე გადავიდოდეთ, ეს ძალიან ძიმე თემა და რა თქმა უნდა ყველასთვის ცნობილია. უბრალოდ ქალბატონებმა ერთი პატარა შესწორება მინდა შევიტანო და თქვენ ახსენეთ 44000-ად გარემონტებული საპირფარეშო. ეს ინფორმაცია განათლების სამინისტროსთან გადავამოწმეთ. მთლიანად სკოლის საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება, როგორც გითხრეთ, დაჭდა 28000 ლარი და საპირფარეშო იმიტომ იყო დაკეტილი, რომ სასწავლო პროცესი არ იყო დაწყებული და შესაბამისად ეს ინფრასტრუქტურა იგულისხმება ზუსტად და მე ვიყავი კოჭბანში, საპირფარეშო არის დაკეტილი, არ ფუნქციონირებს და საკანალიზაციო სისტემასაც პრობლემები აქვს. ამ სკოლასთან დაკავშირებით სკოლის საპირფარეშო ლარი დაჭდა და დაკეტილი. ანუ სკოლის პროცესი არა მხოლოდ საპირფარეშოს მშენებლობა. ძირითადი იმიტომ იყო რომ სასწავლო პროცესი არ ძირითადი სახსრები წავიდა საპირფარეშოს. ბოდი შევდა მიხარ არ დაცივდა თორნავ აი ჩვენს მიერ დაკავებულ ადგილს და ხოთ ძალიან მოკლე ფრაგმენტი მინდა გაჩვენოთ და შემდგომ გავაგრძელებ კითხვას. საგარეჯოს რაიონში 30 წლის ხანუმ ჯეირანოვამ თავი 17 სექტემბერს მოიკლა. თვითმკვლელობამდე ორი დღით ადრე ორი შვილის დედა მეუღლის ნათესავებმა ქუჩაში დაიჭირეს. ქმის ღალატი დააბრალეს, ფეხსაცმელი და წინდები გახადეს და სოფელ ლამბალოში ჩამოატარეს.
თვითმხილველები თქმით ახალგაზრდა მამაკაცები ქალს აგინებდნენ და ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდნენ. ბადეურიდან გზა რომ მოდის იორმოღალოში ქმის ნათესავები მანქანით იქდახვდნენ. ის ბიჭი ვის მანქანაშიც ჩემი შვილი იჯდა გაიქცა. ჩემი გოგო დაიჭირეს და ლამბალოში წამოიყვანეს. ფეხსაცმელი გახადეს წინდებით, ქუჩაში დაჰყავდათ და ცემდნენ. თურმე ყველას ეუბნებოდნენ, მოდით, გაიგეთ, ამ გოგომ ეგრე გააკეთაო. სანამ თავს მოიკლავდა, მითხრა, ჩემი ბავშვების ნახვა მინდაო, ორი შვილი ჰყავს, ბიჭი 9 წლის არის, გოგო 12 წლის. ბავშვები მეუღლის სახლში იყვნენ. მეუთხარი, იქ ვინ მიგიშვებს, არ მოკლან მეთქი, თავის მეუღლეს დაურეკა ტელეფონით. ჰაჯი, ჩემი საქმე ასე მოხდა და შენი ნათესავები ასე მომეხსნენო. მე შენთან ვეღარ ვიცხოვრებო. საღამოს ჩაიდალია, გარეთ რომ გავიდა და შემოსვლა დააგვიანა, მოვიკითხე და ჩამოვხშალი ვნახე. სანამ ქმარი ჩამოვიდა, ნინოწმინდის რაიონში იყო, საქონელი ჰყავსი, თავი მანამდე მოიკლა. იმ ბიჭებს ასე რომ არ ეტარებინათ ქუჩაში, მთელი სოფლისთვის არ გაეგებინებინათ, რომ თვითონ ქმარს უღალატა, თავს არ მოიკლავდა. თვითონ გოგონ დამრევა. ჩვენ ნახევარმა გამიზრდეს. შარა დამაგირეს. ქუჩაში გაიყო. ქუჩაში გაიყო, გამოიღეს და ვიცემეს. არის მეფაში ვარი. მე რომ ეთერ მოვამეთ ფაში ვარ. სანამ მე რომ მოვედი მკვდარიო, სოციალერამდე. მე სამობენო. შარა დამაგირეს ბიჯებმა. შორა თან გაგეთა. Что дыры амай она амай он ичемес. Асидет кайбасаре паги. Ичеби, хоч бичеби. Вот кайярების ქუჩაში გამაიერებს იმ გოგოს. Там где перфში перфсемнарио. Да, модис находис забожеებს, აი გოგო модис თქვენ ნახეს. Кто мне срачен, что тебе держать? Тебе держать и на улице ходить. Я же там швало, раз минный скажу, хо, как это мне, мадра. Если не винария, ну, дай же им ста. Кучаши, глава, как это, модит им сахим за тукер нахи. Раз и да им сахим его. Ра, тавис мама рали, ту деда рали, ту нацлева рали. Винария не сен, ну, кай ерес, хама ерес, эско бой. Все же на ана хала тогда, минис сана. То есть, если дай же, ну, я гляда, да, им, иди ста ради на десь. მერე კარგით მოკლედ ბევრი რა გავაგზავნოთ ახლა ამიტომ დროში გინდა ბევრი რამ მოასწროთ ბოდიშვილი რომ ისაც ცოტა გაწოდებთ მოკლედ სამ ჯერენოვას საქმეზე თუ გავ მე მგონი რამდენადაც ვიცი ინფორმირებულები ხართ ამ საქმეზე როგორც გითხარით 18 სექტემბერს გადის ერთი წელი თვითკოლობიდან და სამწუხაროდ მოვლენები განვითარდა ისე რომ პროკურატურამ ხაზგასმ ჩემზეა თქვა და არ მოერიდები არ გნებოთ პოზიციად გამოჩნდეს ჩემი პროკურატურამ 6 თვის განმავლობაში არაფერი გააკეთა ამ საქმეზე. ერთი წლის თავზეც კი თვითკოლობის საქმე არის გამოუძიებელი, ანუ არ დამდგარა არავის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საფუძველი. სამაგიეროდ აი ამ უმოქმედობით გამწარებულმა, გაბრაზებულმა მეუღლემ ერთ-ერთ თავის ბიძაშვილთან, რომელმაც ჩამოატარეს ეს ქალი ქუჩაში და ამბობდნენ რომ ის ხომ სუბუქი ყოფაქცევის და უღალატა მეუღლეს და ამ შემდეგ ის გამოც შემდეგ ამ ქალბატონმა თავი მოიკლა, ანუ ამ ქალბატონის მეუღლემ ერთ-ერთ ამ ოთხი მამაკაცთან მოსთხოვა რაღაც ახსნა გამარტების მიცემა, მას ჰქონდა გაფორმებული იარაღი, ანუ მეუღლეს, რის შემდეგაც ეს გადაიზარდა კონფლიქტში და ესროდა ფეხში და დაჭრა. ოღონდ მე როდესაც ვკითხე სხვადასხვა იურისტებს ეს არის ეს იქ არის კვეთებოდა განზრახანკულელობის მცდელობა, მაგრამ სამწუხაროდ პროკურატურამ სწორედ ასე დააკვალიფიცირა ეს საქმე და ეს მამაკაცი დააპატიმრეს და სამწუხაროდ სასამართლო მას 7 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა გარდაცვლილის მეუღლეს. იმის გამო რომ მან უარი თქვა საპროცესო შეთანხმების გაფორმებაზე და არ აღიარებდა იმას, რასაც პროკურატურა ედაობდა, რომ მას არ ქონია მიზნად თავდან ერთ-ერთი ამ დანაშაულში მხილებული პირის, მისმე მხილებული პირის განზრახანკულელობის მცდელობა. ეხა ეს არ არის ერთეული შემთხვევა, ქალების კლუბის ფაქტები ჩვენ ვიცით ბევრი. მე მინდა გკითხოთ თქვენ საგარეჯოს საარჩევნო ოლქში რომ მონაწილეობთ არჩევნებში, ეს არ არის ან აქ მოსახლეობის ამ ოლქის დაახლოებით 30% არის ეთნიკური აზერბაიჯანელი. ცალსახად არ მინდა ვინმე დაუკავშიროს ჩემი კითხვა, რომ რამენაირად ვაკნინებ ეთნიკური უმცირესობების ან ეროვნული უმცირესობების როლს არანაირად, მაგრამ იქ არის საკმაოდ მძიმე სიტუაცია. მოსახლეობის სრულმა უმრავლესობამ არამხოლოდ არ იცის ქართული ენა, არამედ ადგილობრივი ან ქართული თანამდებობაში უბრალოდ ვერ ეკვიან, არ იციან საერთოდ. და მათთვის, ანუ ის ქმედებები, რომელიც ამ საქმესთან ახლდა, ისინი ამას
ამის აღჭურვას ახდენენ, რომ ეს არის მათი ტრადიცია და სინამდვილეში ეს ტრადიცია მოდის არა მხოლოდ კანონთან კონფლიქტში და შეუსაბამობაში, არამედ არის დანაშაულებრივი ტრადიცია. თუ ეს მათ მიაჩნიათ, რომ ეს არის მათი ტრადიცია. მინდა კითხოთ კონკრეტულად ამ საქმეზეც, რომელიმე თქვენგან აუცილებლად გახდება საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატი, ცხადია, ჩვენ წინა დეპუტატისგან მე ველოდი როდესმე, რომ თინათინ ხიდაშელი ამ ფაქტზე რამეს ირეაგირებდა აქტიურად. მე არ ვიცი, მე არ მინახავს მისი მხრიდან კონკრეტულად ხანუმ ჯეირანოვას საქმესთან დაკავშირებით რაიმე ტიპის ღია აქტიურობა. შეიძლება ვწდები და არ მიარმოს ინფორმაცია, შეგიძლიათ შემისწოროთ, მაგრამ აი რას აპირებთ თქვენ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თამარ კორძაიას სიტყვები მახსოვს თქვენი თანაგუნდელის, მან თქვა რომ ეს იყო საჩვენებელი საქმე, როგორ გადაწყვეტდა ამას პროკურატურა ქალთა უფლებებთან მიმართებაში. თამარ კორძაიას ეს პოზიცია მოვისმინე. მაინც მგონია პირადად, რომ პარლამენტში ამ კუთხით თუნდაც არა ისე, რომ პროკურატურაზე ზეგავლენა მოახდინოთ, არამედ აი ამ ტიპის უფლებების დაცვა რომ უფრო აქტიურად მოვითხოვოთ და ხელი შეუწყოთ, შეგიძლიათ მეტი რამის გაკეთება. რას აპირებთ ასეთი ფაქტები, რომ ავიცილოთ თავიდან, ან მაქსიმალურად შეამცირეთ, ან პრევენცია მოახდინოთ, ან სამოქალაქო განათლებას ხელი შეუწყოთ, და მეორე მხრივ, როგორ აპირებთ ეროვნული უმცირესობების ხელშეწყობას, ანუ პროცესების ხელშეწყობას, რომ მათი ინტეგრაცია მოხდეს უფრო მეტად დანარჩენ საზოგადოებასთან? ბატონო, ხანუმ ჯეირანოვა საქმე არ არის ერთადერთი საქმე, სადაც პროკურატურის გაკრიტიკება შეიძლება და ძალიან კაცრად გაკრიტიკება. რა თქმა უნდა, მათი ქმედება ვერ იძლევს ვერანაირ კრიტიკას. მე სახალხო დამცველის აპარატთან ვმუშაობდი იმ პერიოდში, როდესაც ეს ფაქტი მოხდა და ძალიან ბევრი ადამიანი ამის თაობაზე ხმამაღლა საუბრობდა. ის, რომ პროკურატურამ აქამდე შედეგი ვერ დადო, ეს არის შემაძრწუნებელი. იმიტომ რომ თამუნა კორძაიას სიტყვებს დავეთანხმები, პროკურატურას მართლაც შეეძლო ეს საქმე ყოფილიყო საჩვენებელი იმისთვის, რომ ყოფილიყო პრევენცია შემდგომი მსგავს ფაქტების თავიდან აცილებისთვის. პარლამენტის ტრიბუნიდან გპირდებით, თუ გავხდები დეპუტატი და დარწმუნებული ვარ, რომ გავხდები, ამ საქმის გამოძიება მათ შორის პარლამენტის ტრიბუნიდან უნდა მოვითხოვოთ, ძალიან ხმამაღლა და ძალიან დაჟინებით უნდა მოვითხოვოთ, რომ პროკურატურას უნდა მოვთხოვოთ უფრო მეტი ეფექტურობა, უფრო მეტი გონიერება, როდესაც ქალთა მიმართ ძალადობასთან გვაქვს საქმე. თქვენ როგორც თავიდან თქვი, ეს არ არის ერთადერთი საქმე, როდესაც ქალთა მიმართ ძალადობის ფაქტები მოხდა და პროკურატურა არ იყო ეფექტური, სამართალდამცავი ორგანოები არ იყვნენ ეფექტურები და ამის თაობაზე მათ შორის პოლიტიკოსებიც, თქვენ თვითონ დაასახელეთ ერთ-ერთი, ძალიან ხმამაღლა საუბრობდნენ. თქვენ პროკურატურას გააქტიურება უნდა მოითხოვოთ. ამავე დროს არის უამრავი პრობლემა, არა მარტო ქალთა მკვლელობის პრობლემა, თვითმკვლელობამდე მიყვანის პრობლემა, ნაადრევი ქორწინების პრობლემა, რომელიც განსაკუთრებით აქტუალური არის ეთნიკური უმცირესობები დასახლებულ რაიონებში და იქ ელემენტარულად არ არსებობს ადამიანი, ფსიქოლოგი, სოციალური სამსახურის წარმომადგენელი, რომელსაც შეუძლია აზერბაიჯანულ თემს მათ ენაზე დაელაპარაკოს. ელემენტარულად კომუნიკაციის პრობლემა არის. მე ვფიქრობ, რომ აი ამ საკითხებზე, კომუნიკაციის გაადვილებაზე უნდა ვისაუბროთ, რომ ამ თემთან კომუნიკაცია შედგეს, იმიტომ რომ ისინი ვერ საუბრობენ სამწუხაროდ ქართულ ენაზე. აი მიმართულებით ძალიან უნდა გავაქტიურდეთ და მსგავსი ფაქტების პრევენციისთვის საგანმანათლებლო საქმიანობის დაწყება არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. მათ შორის სკოლებში განათლება, სოციალური სამსახურის წარმომადგენლებთან აქტიური მუშაობა, მასწავლებლებთან მუშაობა, რომ მათ იცოდნენ თავიანთი როლი და ასე შემდეგ. ერთი კითხვა მინდა კითხოთ ბოდიშოთ ირმასთან, თუ შეიძლება მითხრათ, არ მინდა რომ ისე გამოვიდეს, რომ ხართ წინა დეპუტატის ნაცვლად პასუხს ვთხოვთ, არა ცალსახად, მაგრამ თქვენი თანაგუნდელი ამავე პარტიის წევრი რადგან ხართ და ამ პარტიის მხრიდან წარდგენილი კანდიდატი, რატომ აქამდე არ გაკეთდა ეს ყველაფერი? მე როგორც ამ რეგიონში მცხოვრები, მათ შორის ამ მიმართულებით მომუშავე, სულ ველოდი რომ თინათინ ხიდაშელი რამეს იზამდა ამ საქმეზე და ვერ ვნახე ეს. შეიძლება მე ზუსტად არ მახსოვს, შეიძლება თინათინ ხიდაშელს ამაზე აქვს განცხადება ამ გაკეთებულებამ, მაგრამ თავად თქვით, ჩემს ასევე თანაპარტია თამარ კორძაიას აქვს ძალიან ხმამაღალი განცხადება ამაზე გაკეთებული. ჩვენ ხო პერსონალიებზე არ ვლაპარაკობ, ჩვენ ამ შემთხვევაში ვლაპარაკობთ ხელისუფლების წარმომადგენელთა პოზიციებზე. ხელისუფლების წარმომადგენელთა პოზიცია ამ შემთხვევაში იყო ძალიან მკაცრი. სამწუხაროდ, როგორც გითხარით, ეს ერთადერთი შემთხვევა არ არის, სადაც პროკურატურა არის არაეფექტური. პროკურატურის რეფორმის საკითხი, იცით რომ დღის წესრიგში დგას და აუცილებლად ბოლომდეა მისაღები. გადაგიხანდება გესაგები. ცხადი ამ ფაქტს აუცილებლად გმობ და ეს არის დასაგმობი, იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი რამ მოხდეს 21 საუკუნეში, მაგრამ
ეს არ ხდება მარტო აზერბაიჯანელებით დასახლებულ სოფლებში. ეს მთლიანად საქართველოს მასშტაბით ჩვენ ვხედავთ, რომ ქალთა მიმართებაში არის პრობლემა. მაგრამ მე მინდა ხაზი გავსვა იმას, რომ აი ეს აზერბაიჯანული მოსახლეობით დასახლებული სოფლები ჩვენს ხელისუფლებას მაშინ ახსენდება ხოლმე და მათი პრობლემები, როცა არჩევნებია. და მაშინ ჩადიან იქ აქტიურად, მაშინ საუბრობენ დაპირებებზე, რაღაცა ფერად-ფერად პროგრამებზე, როცა არჩევნები ახლოვდება. და შემდეგ უკვე არც ერთი სიტყვა არ სრულდება. და ეს რაღაცნაირად იწვევს ამოსახლეობის უკმაყოფილებას. ჩვენი თანამოქალაქეები არიან ეს ადამიანები. ისინი არიან საქართველოს სრულფასოვანი მოქალაქეები და ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ მათ მაქსიმალურ ინტეგრირებას ქართული სახელმწიფოს ფარგლებში ყველა საფეხურზე, დაწყებული ადგილობრივი თვითმმართველობებიდან გაგრძელებული სამინისტროებამდე. ეს ასე არ ხდებოდა. არჩევნების წინ ჩადის ხელისუფლება, აი ხმა მოგოცით და მე ჩვენად ბევრამეს გავაკეთებ. სასწრაფო დახმარების მანქანა არ არის ელემენტარულად იორმუღალოში, რომ პაციენტი ჩაიყვანონ, მიყავთ გურჯაანში, გურჯაანიდან მცხეთაში, რაღაც აბსურდულ სისტემასთან გვაქვს საქმე. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ აქაც სიმართლეა საჭირო და უფრო ნათელი და მკაფიო ურთიერთობები ჩვენს თანამოქალაქეებთან, აზერბაიჯანულ მოსახლეობასთან. აუცილებელია საგანმანათლებლო პროექტების განხორციელება. თქვენ ბრძანეთ და მე გეთანხმებით, რომ არის ვაკუუმი, იგივე კანონმდებლობასთან დაკავშირებით არფლობენ ინფორმაციას. ქართული ენის შესწავლას ურთმე მათ ვესაუბრები ყოველდღე მათ ურთიერთობა და ვიცი, როგორ უნდათ ინტეგრირება ქართული სახელმწიფოს ფარგლებში და ისინი არიან საქართველოს მოქალაქე, საქართველოს პატრიოტები, მე ასე ვიტყოდი. ამიტომ რაც შეეხება კონკრეტულად ამ დანაშაულის ფაქტს, მე სისტემატურად ვეცნობოდი თქვენ საიტზე გამოქვეყნებულ მასალებს. რას ვიზამდი ეს მომავალშია, რას ვიზამ, დასრულდება თუ არა ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. მე მივმართავ პირადად მთავარ პროკურორს, მოვითხოვ ამ საქმის დეტალურად შესწავლას და მომაწოდონ ინფორმაცია, რა ხდება, რატომ მოხდა ის, რაც მოხდა და მე მოვითხოვ შეიქმნა საზოგადოებრივი საბჭო, რომელიც ჩაერთვება ამ გამოძიების პროცესში და დარწმუნებული ვარ, რომ ადეკვატური პასუხი მოყვება ამას პროკურატურიდან. ამას გავაკეთებ დღესვე, რაც შემიძლია და მომავალში, რა თქმა უნდა, პარლამენტის ტრიბუნასაც გამოვიყენებ, რომ ასეთი ფაქტები იყოს გამოძიებული და ხას უსვა არ არის ერთი ფაქტი და ეს არ ეხება მხოლოდ, კარგად გაუსვით თქვენ ხაზი, აზერბაიჯანული მოსახლეობის დასახლებულ სოფლებს. მექანიზმის კანონი არ ცნობს იგივე გამოძიების პროცესში საქმის შესახებ მასალებს. ეს არ არის მასალების გადმოცემაზე არ არის საუბარი, როგორ მიდის პროცესი და რატომ მოხდა ის, რაც მოხდა, რატომ არ დაისაჩნენ დანაშაულები. ამაზე ახსნა განმარტების მიღება, ინფორმაციის მიღება. კარგი, უბრალოდ რადგან ეხა ეთნიკურ ინტერესებს ვსაუბრებ, მინდა გითხრათ, რომ თამარი შეეხო ადრეულ ასაკში ქორწინების შემთხვევებს, რომელიც ასევე მძიმეა საგარეჯოს მუნიციპალიტეტში. მე ხარ რამენაირად დისკრიმინირებას არ ვახდენ საგარეჯოს მუნიციპალიტეტს, კონკრეტული ციფრები მაქვს და ამასთან დაკავშირებით ვსაუბრობ. მაგალითად, ჩვენ გამოვითხოვთ განათლების სამინისტროდან ოფიციალური ინფორმაცია: მეცხრე კლასამდე საქართველოში სწავლა რამდენმა გოგონამ შეწყვიტა და მივიღეთ ინფორმაცია, რომ 2011-2014 წლებში მეცხრე კლასამდე სწავლა შეწყვიტა 4599-მა გოგონამ. ეს მაჩვენებელი განსაკუთრებით არის მაღალი. სკოლების მიხედვით მივიღეთ ჩვენ ეს მონაცემები ეთნიკური აზერბაიჯანელებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, მათ შორის იორმუღანლოს თემში, და ჩვენ ნახეთ ამავე რეგიონში, ანუ კახეთის რეგიონში, სადაც მშობლები გოგონებს 13-14 წლის ასაკში ათხოვებენ და დაფიქსირდა რამდენიმე შემთხვევა. ეს არ გახდა საგარეჯოს მუნიციპალიტეტში, მაგრამ მართალია თქვენ მაჟორიტარები რომელიმე თქვენგან უნდა გახდეს საგარეჯოს მუნიციპალიტეტს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სხვა რეგიონებზე ან რამის გაკეთების ან კანონის შემოქმედების საშუალება არ გიხნება. ამიტომაც, რადგან მწვავეა ეს თემა, მაგალითად თელავის რაიონის სოფელ ყარაჯალეში, სადაც ასევე კომპაქტურად ეთნიკური დასახლებები, ეთნიკური აზერბაიჯანელები ცხოვრობენ, დაფიქსირდა სამი შემთხვევა, როდესაც გოგონებმა თავი მოიკლეს, იმიტომ რომ მშობლები მათ ავადდებულებდნენ და შესაძლოა იძულების ნიშნებიც ყოფილიყო იქ, რომ უნდა გააყოლოდნენ ცოლად ბიჭებს, რომლებსაც ისინი არ იცნობდნენ, ანუ მშობლებმა შეურჭიეს. ეს ხდება ახლაც, ეს არ არის ახალი ამბავი, 13-14 წლის ასაკში. ასეთი არასუსტროვანი ბავშვები ვერ უწევენ მშობლების დავალებას, წინააღმდეგობას, რის შემდეგაც სამწუხაროდ მერე გამოსავალს, რა თქმა უნდა, ეს არის გამოსავალს, მერე გამოსავალს ხედავენ აქ. და იყო კიდე რამდენიმე შემთხვევა, როდესაც სკოლის დირექცია მათ პედაგოგებმა გადაარჩინეს ასეთი ბავშვები, ანუ დიდი რაოდენობით მედიკამენტები ჰქონდათ დალეული და სწრაფად გამოიძახეს სასაფსამედიცინო დახმარება, აღმოჩენეს და გადაარჩინეს.
მე თქვენ ვიცით და მეც და საზოგადოებამაც რომ ბოლო პერიოდში კანონში ცვლილებები შევიდა და რაღაცნაირად თითქოს და ანუ უფრო მეტად გამკაცრდა ასეთი ტიპის დანაშაული, მაგრამ სამცხეობრივ რამის ხელშესახების შედეგი ჯერჯერობით არ გვაქვს. რას რამდენად როგორ ფიქრობთ, აი რა რისი გაკეთებაა პირველ რიგში რა უნდა გაკეთდეს, რომელმა სტრუქტურამ უნდა გააკეთონ, თქვენ რა ფორმით შეგიძლიათ ამას ჩართვა, რომ ამ პრობლემის მოგვარებისკენ ნელ-ნელა წავიდეთ უფრო აქტიურად და ეფექტურად. მოდი მე ვიტყვი. მე ვფიქრობ, რომ აქაც აუცილებელი არის საგანმანათლებლო პროექტებზე რომ საუბრობთ ჩვენ, აუცილებელი ამ ტიპის პროგრამების განხორციელება, განათლების სამინისტროს ჩართვა არის აუცილებელი. მე მაგალითად ამ თემას ხელს არ მოვკიდებდი, ვიდრე არ შევქმნიდი საბჭოს. აქ უნდა შევიდნენ ექსპერტები, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, მშობლებთან მუშაობა არის აუცილებელი, პედაგოგებთან მუშაობა აუცილებელი და აი ამის შედეგად უნდა შემუშავდეს კონკრეტული პროგრამა, როგორ დავეხმაროთ ამ 13-14 წლის ასაკის გოგონებს, რა დახმარება გაუწიოთ, იმიტომ რომ მე რო ხა ჩამოვაყალიბო რეკომენდაციები, ეს ჩემი რეკომენდაციები შეიძლება არ იყოს კომპეტენტური, მე დავეხმობი მხოლოდ და მხოლოდ კომპეტენტური ადამიანების მიერ გაწეულ რეკომენდაციებს და შემუშავებულ გეგმას, იმიტომ რომ სახელმწიფო პოლიტიკა რას ნიშნავს? სახელმწიფოს ყველა მიმართულები უნდა კონდეს კაფეო პოლიტიკა. ჩვენ დღეს ვხედავთ, რომ ძალიან ბევრ სფეროში არ არის ეს. არის უზარმაზარი სტრუქტურა, განათლების სამინისტრო და მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ის უნდა მუშაობდეს სამმართველოები ჯანდაცვის სამინისტროსთან უნისონში, მაგრამ ამას ჩვენ ვერ ვხედავთ. აი ამ გზით წავიდოდი პირადად. ბადრო, გისმენთ ამ განათლება, რა თქმა უნდა, არის ყველა პრობლემის საყვარებლად ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, იმის გამო ამაზე აღარ გავჩერდები. შენ სწორად შენიშნე, მართლა გაზრდილი არის დაპატიმრებების რიცხვი სისხლის სამართლის განაჩენის დადგომის რიცხვის შემთხვევაში, როდესაც ახალგაზრდა გოგონას მოტაცება ხდება მისი სურვილის საწინააღმდეგოდ. მასში წყალობის კომისიის წევრი ვარ და მაქვს შეხება ესეთ მასალებთან და შეწყალობის კომისია, მათ შორის პრეზიდენტიც ძალიან მკაცრ დამოკიდებულებას ამჟღავნებს ხოლმე, რომ ასეთი ტიპის დანაშაულის მიმართ არ უნდა იყოს ლიბერალური პოლიტიკა. ანუ სამართალდამცავი ორგანოები გააქტიოთ, ეს უნდა ვამიღოთ. მეორე კონკრეტული, აი რაც შეიძლება ძალიან კონკრეტული ვთქვა, სახალხო დამცველის აპარატში, მათ შორის მეც ვიყავი ჩართული, მომზადდა კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც 16-დან თქვენ გეცოდინებათ ალბათ, რომ 16-დან 18 წლამდე ქორწინების შემთხვევაში აუცილებელი არის მშობლის თანხმობა. რახან ეთნიკური უმცირესობის დასახლებულ თემში მშობლის თანხმობას მიღება ძალიან მარტივად შეიძლება. შეიძლება გოგონა ერთ თომარ კარტოფილზე გაცვლა, ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ მაშინ, რომ ეს მექანიზმი არ არის საკმარისი და ამ შემთხვევაში აუცილებელია სასამართლოს მხრიდან თანხმობა. ეს არის ერთი კონკრეტული, რაც შეიძლება გაკეთდეს. კანონპროექტი მომზადებულია, უკვე გაგზავნილია პარლამენტში. ადამიანის უფლებათა კომიტეტმა და იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა კანონპროექტი უკვე მოიწონა. მისი ინიციატორი იქნება თამარ კორძაია და ეს კონკრეტული კანონპროექტი უკვე დაიდება. ეს ერთ-ერთი პატარა კომპონენტი, რამაც შეიძლება პრობლემა უკვე მოაგვარას. ამ მეორე პრობლემასთანაც მიდიოდით, როგორც წესი ჩვენ შემთხვევაში ოფიციალურ ქორწინებას არ არეგისტრირებენ ხოლმე. სინამდვილეში ფაქტობრივი მოცემულობა მე არ ვამბობ, რომ ამით ხდება გლობალურად ამ პრობლემის აღმოფხვრა. ერთი ვისაუბრეთ იმაზე, რომ სამართალდამცავი ორგანოები გააქტიურდნენ. მეორე, შემოგვაქვს ფორმალური მექანიზმი, რომ მშობლების თანხმობა თუ დარეგისტრირება იქნება ქორწინების აუცილებლად და ხდება ხოლმე. არის ეს შემთხვევები, რომ ქორწინებას არეგისტრირებენ, რა თქმა უნდა, ვერ უარყოფთ. ამ შემთხვევაში იქნება ნეიტრალური ინსტიტუტის სასამართლოს თანხმობა აუცილებელი. და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რითაც უნდა დავიწყოთ, რაც გასააქტიურებელი არის, ეს არის განათლება და ზრუნვა იმაზე, რომ მოხდეს ამ ადამიანების ინტეგრირება, ამ ეთნიკური უმცირესობის ინტეგრირება ეს საზოგადოებაში. მადლობა. ესე იგი, ვიდრე გადავა ჟურნალისტების კითხვებს და მე კიდევ იქნება ალბათ კითხვები, ერთი კითხვა და შემდგომ უკვე კონკრეტულად იმაინაშვილთან აქვს ერთი შეკითხვა. როგორ ეხა ბოლო პერიოდში სასამართლოებს მსჯელობენ ხშირად ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებიდან, განსაკუთრებით ორსული ქალების გათავისუფლებასთან დაკავშირებით. ერთი ასეთი შემთხვევა საკმაოდ მწვავე იყო საგარეჯოს მუნიციპალიტეტშიც.
არის ხართო არა საქმის გულში, როდესაც ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი, რომელიც იყო 7 თვის ორსული, სამსახურიდან გაათავისუფლეს და ამ გათავისუფლებას წინ უძღოდა, ესე იგი ამ ქალის დაბარება პოლიციაში რამდენიმე საათიანი დაკითხვა, შემოწმება მერე მეგრულობის ნიადაგზე გონება და კარგად ასრაფო გამოიძახეს, ის შემდეგაც მეორე დღეს მივიდა და უკვე დეკრეტული შეგულების მოთხოვნაზე რომ მქონდა განცხადება ატვირთული, ამის შემდეგ ანუ მეორე განცხადება დაარეგისტრირდა და გათავისუფლებას და ყოველგვარი ისე რომ თქვენ ხა იურისტი ხართ, უკეთესად იცით ეს ამბავი, ყოველგვარი ადმინისტრაციული წარმოების გარეშე, გამგეობის ან გამგეობის მხრიდან, პირდაპირ დაუკმაყოფილეს განცხადება და გაუშვეს სამსახურიდან. ეს არ არის ერთეული შემთხვევა, ამიტომაც ვსვამთ ამ კითხვას და არ მხოლოდ საგარეჯოსთან მიმართებაში, იგივე ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგეობებმა რამდენიმე დღეს 8 თვის ორსული გაუშვა სამსახურიდან, ისე რომ მასას დეკრეტული შეგულებაზე ჰქონდა მოთხოვნა უკვე განცხადება ატვირთული. რას დაუბრა, როგორ დაუპირისპირდებით აი ესეთი უფლებადარღვევის ფაქტებს? ანუ ქალთა შრომითი უფლებები არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული საკითხი, რომელზეც სამუშაო არის. შრომის კოდექსში უკვე განხორციელდა ცვლილებები, იმით ერთი დავა დეკრეტული შეკრება იყო 4-თვიანი და 6-თვემდე გაიზარდა და ის შეიძლება არ არის რაღაც საოცრება, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც არის ნაბიჯი გაუმჯობესებისკენ და იუსტიციის მინისტრმა ქალბატონმა თიაცუკიმ განაცხადა, რომ იგეგმება მეორე დავა, რომ ქალთა შრომითი უფლებების გაუმჯობესებაზე ვიზრუნოთ. ამ კანონპროექტის შემუშავებაში როგორც დეპუტატი აქტიურად ვიქნები ჩართული, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან კარგად არის ცნობილი ქალთა ამ ხრივ სპეციფიკა და კონკრეტულად რა პრობლემები დგას. რაც შეეხება იმ კონკრეტულ ფაქტებს, ასეც თქვენი საუბრით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა ფარხმალი არ დაკარგა. არსებობენ ორგანიზაციები, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ, რომ მათ დახმარება აღმოჩნდეს. მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა ამ თემაზე ძალიან ხმამაღლა ისაუბრონ. მე შეიძლება ზუსტად არ ვიცოდე, მაგრამ მე მგონი მოყვა კონკრეტული რეაგირება სახალხო დამცველის მხრიდან იყო რეკომენდაცია გამგზავრება. რა პრინციპში არ ითვალისწინებენ სახალხო დამცველის რეკომენდაციებს? არ მოსწონს რომელიმე ფაქტი, როცა ასეთ შემთხვევაზე ომბუდსმენის რეკომენდაცია გაითვალისწინა რომელიმე ფაქტი. კი, ესეთი რაღაცები ხდება, რა თქმა უნდა, და ამაზე სამუშაოა და ხმამაღლა არის სალაპარაკო და არა მარტო არასამთავრობო ორგანიზაციებს უსხვერპლის მხრიდან, არამედ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. ესეთი ფაქტები იქნეს მოლამდე და ხელი პრობლემა იცით რაშია, რომ არსებობს კანონები, ქვემდებარე აქტები, მაგრამ ადამიანები და მოქალაქეები ჩვენს ქვეყანაში მაინც დაუცველად გრძნობენ თავს. ეხა არსებობს მთელი რიგი პაკეტი კანონებისა, რომელიც იცავს ხო ამ კატეგორიის ადამიანებს, ქალბატონებს, ორსულებს იგივე, მაგრამ პრაქტიკულად დაუცველები არიან. ამიტომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ იმ გზით, რომ აღსრულდეს კანონი ეფექტურად და დაიცვას ეს ადამიანები. და ეს უნდა გააკეთოს დეპუტატმაც, მაშინ როდესაც ასეთი ფაქტები ხდება, მას რომ მიემართა ქალბატონი თინასთვის, დარწმუნებულება რომ რეაგირება იქნებოდა, ქალბატონი თინა იმოქმედებდა ამ მიმართულებით მისი უფლებების დასაცავად. ასეთი ფაქტები არ ხდება მხოლოდ საგარეჯოში, ხდება საქართველოს ხასუსვა თითქმის ყველა რეგიონში და უნდა ვიმოქმედოთ იმ გზით, რომ დაცული იყვნენ ეს ადამიანები, თორე შეიძლება ბევრი კანონპროექტი შევიდეს პარლამენტში, ბევრი საკანონმდებლო ინიციატივა, უკვე არსებობს კიდეც არაერთი კანონი, მაგრამ ხედავთ, რომ პრობლემა მაინც არის. ძალიან მნიშვნელოვანი აქ ერთი ძალიან სერიოზული კომპონენტი გამოჩნდა. ადმინისტრაციული ორგანოების უფლების წარმომადგენლები ყოველთვის მიდრეკილები არიან ადამიანის უფლების დაცვისკენ. ეს ასე არის, ყველაზე განვითარებულ და დემოკრატიულ ქვეყანაშიც კი ასე არის. მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენი უფლებები იქნეს აღდგენილი, არსებობს ინსტანცია, სასამართლო, რომელიც 2012 წლამდე არ არსებობდა, სასამართლო, რომელიც სერიოზული პროგრესი განიცადა 2012 წლის შემდეგ, მათ შორის დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდის თვალსაზრისით. თუ ძალიან დაბალი იყო პროცენტული მაჩვენებელი, როდესაც მოქალაქეები ადმინისტრაციულ ორგანოებს საჩივარს უგებდნენ, დღეს უკვე ასე არ არის. პროცენტული მაჩვენებელი ძალიან გაზრდილი არის იმ შემთხვევების, როდესაც მოქალაქეებმა მიმართეს სასამართლოს და მიაღწიეს სამსახურში აღდგენას. მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანმა, რომელიც ხმამაღლა ისაუბრა გათავისუფლების თაობაზე, მან აუცილებლად უნდა მიმართოს სასამართლოს. მიმართა და პირველ ინსტანციამ გააუქმა ეს აქტი, ანუ აქაც მივიდივართ ხოლმე წერაზე, ანუ აქაც არის, მე მგონი, კანონში რაღაც პრობლემა, იმიტომ რომ ერთხელ ამ სასამართლო აუქმებს მოცემულ შემთხვევაში ხელმძღვანელის ბრძანებას, რომ პირი სამსახურიდან გათავისუფლებს და ავალებს, რომ გამოესცეს ახალი აქტი. მერე ანუ კიდე ასეთ შემთხვევები ორსულ ქალთან მიმართებაში, რომ ისევ გათავისუფლებას გამოსცემს, ისევ სასამართლოს რამდენიმე წლის განმავლობაში იგივე ამბავს. აქაც პრობლემაა კანონში, რომ ერთხელ ანუ თუ არის უკანონო,
რაღაცა შესაძლებელია. სასამართლო შეუძლია გამზადების გადაწყვეტებაც მიიღოს ადმინისტრაციულ ორგანოს და ხელმძღვანელოს და სასამართლოს გადაწყვეტებას უნდა დაემორჩილოს. გეთანხმებით რომ გამზადების პრობლემები არის. სამჯერ შეიძლება ეს რომ ფარხმანი უნდა დავხმარო. ერთი პრობლემა რასაც მე ვხედავ როგორც ჟურნალისტი აი ამ მიმართულებით ეს არის ის რომ ხელმისაწვდომი არ არის ყველასათვის ადვოკატო მომსახურება, ადვოკატის დახმარება, ეს იურიდიული კონსულტაცია არ არის ხელმისაწვდომი მათი დახმარება და ამიტომაც ხშირად გაურბიან ხოლმე სასამართლოებს, ასევე სახსრების დეფიციტანაც არის პრობლემა და სასამართლოში უნდა მივიგნეთ ცხადია და უნდა შეიტანოს სასამართლოში საჩივარი, მაგრამ არის მთელი რიგი პრობლემები. და ანუ ეს პრობლემები არსებობს, თქო და ვიღაცა უნდა გადაწყვიტოს, ვიღაცა უნდა დაეხმაროს, რაღაცა უნდა იყოს იურიდიული კონსულტაცია. არის რაღაცა პრობლემები, კი, მაგრამ ვერ წდება ხო ხედავ რა. არ არის საჩივრის სახელმწიფოს იურიდიული სამსახურის რომელიც ამ ხელისუფლების პირობებში გახდა დამოუკიდებელი და გამოიყო საჯარო ხელისუფლებისა და პრობაციის სამინისტროსაც სრულიად სამარცხვენო იყო. ახსოვთ, და მას აქვს რეგიონალური წარმომადგენლობა, რომლებიც და ისინი სთავაზობენ მოქალაქეებს უფასო კონსულტაციებს და სასამართლოში წარმომადგენლობას და მათ უკვე დაიწყეს წარმომადგენლობა, მათ შორის ადმინისტრაციულ საქმეებზეც, კი. ბატონო, მოკლედ ერთი კითხვა ირმა ინაშვილთან, რამდენიმე დღის წინ მედიის განვითარების ფონდმა, არის ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია, გამოქვეყნა ანგარიში, სადაც მოხდით თქვენ და მოხდით სწორედ საგარეჯოსთან მიმართებაში გაკეთებული განცხადებებით. თქვენ ხშირად გადანაშაულებენ ობიექტივის ეთერში სხვადასხვა არასამთავრობები აკეთებენ ხოლმე ამაზე განცხადებას, რომ აკეთებთ განცხადებებს, რომლებიც არ მოდის კანონთან და სტანდარტებთან შესაბამისობაში, შემსრულებლობასთან, ასე ვთქვათ. აი მაგალითად ამ მედიის განვითარების ფონდის ანგარიში ნათქვამია, რომ თქვენი განცხადება, სადაც ამბობთ ასეთ რაღაცას, ციტატას მოვიყვან თუ შეიძლება, რომ ირანელმა წაიღო ჩვენი მიწა, აიღო იჯარით, მრავალწლიანი იჯარით, მე ვარ აქ დასაქმებული და დაუცილებელი ისე როგორ ვერ უნდა მოვყარო ჩვენს მიწას, ან დაგახდა ასეთი კანონმდებლობის შემუშავება, რომ ამ ქართულ მიწაზე მეპატრონე ქართული კაცი იყოს. მოდი აბა დავითვალოთ იგივე საგარეჯოში რამდენი 1000 ჰექტარი აქვს ირანელებს აღებული და რამდენი ადამიანი ქართული მონასავით მუშაობს იმ მიწებზე. ვიცით რომ საკონსტიტუციო სასამართლომ გააუქმებს დავსი აკრძალვა, რომელიც მოქმედებდა ბოლო პერიოდში საქართველოში და ეხა რეგულირების ქვეშ კი არის ეს დაქვემდებარებული როცხელების მიწები გასხვის და სანიჯარი თავიდეს, მაგრამ აკრძალვა ასეთი აღარ არის გარდა სასაზღვრო ზოლში მოქცეული ტერიტორიებისა და წინ მე მაინტერესებს კითხვა თქვენგან მივიღო განმარტება ამ რეგიონში მუშაობს რამდენიმე უცხოელი ინვესტორი ძირითადად დიდი რაოდენობით მიწები სადაც აქვს და სადაც სასრულ სამეურნეო საქმიანობას ეწევიან წინააღმდეგი ხართ მათი აქ მუშაობის და მათი ორგანიზაციების დაქვემდებარებაში ქართველი მუშახელის დასაქმების? თუ როგორ უნდა გავიგოთ ეს თქვენი ეს განცხადება? მართლაც რო ეს ქსენოფობიურია ამ არასამთავრობო, მაგრამ უკეთესად რო განაცხადოთ. ვიცით რა, მთელი ამ 12 წლის მანძილზე იმდენი რამ სმენია ჩემი თავის შესახებ, რომ ზოგჯერ ეს ყველაფერი გადადის კომედიაში. ძალიან ბევრი რამ სმენია იმის თავაზე, რომ მე ვარ ჰომოფობი, ესეთი ფობი, ესეთი ფობი. სწორედ ამ ტიპის არასამთავრობო ორგანიზაციების ფრთხილს. ხათიშორის ეს ორგანიზაცია ავრცელებდა ინფორმაციას მაშინ, როდესაც მე ხელმძღვანელობდი მედია კავშირ ობიექტივს, თითქოს ობიექტივმა მიიღო რაღაცა გრანდიოზული სახელმწიფო დაფინანსება და ეს იყო სულ რაღაც 53000 ლარი მთელი 3 წლის განმავლობაში, რაც რეკლამის, სოციალური რეკლამის კუთხით შემოვიდა ობიექტივის ბიუჯეტში და არაფერი არ არის ტელევიზიებს რომ ვკითხოთ ეს რა თანხა, ეს არის მიზერი. ამიტომ ძალიან ბევრი ისეთ რამეს ამბობენ, ჩემი დობის ხარისხი ძალიან დაბალია ამ ტიპის არასამთავრობო ორგანიზაციებისადმი და კონკრეტულად ამ ორგანიზაციისადმი, იმიტომ რომ ჩვენთან მიმართებაში არაერთი ტყუილია გავცელებული. იმა მაშინ ასე გასაგებია კითხვას თქვენი განცხადება რა შეიძლება. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ნახეთ, მოდით აბა დავთვალოთ იგივე საგარეჯოში რამდენი 1000 ჰექტარი ირანელებს აღებულ და რამდენი ადამიანი ქართველი მონასავით მუშაობს მიწებზე. ეხლავე გიტას. რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეიძლება ვიყოთ ინვესტორების წინააღმდეგი და ქვეყანაში ინვესტიციების განხორციელების წინააღმდეგი. პირიქით, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი.
მაგრამ რაც შეეხება მიწებს, აქ უნდა იყოს ძალიან ცხობრი პოლიტიკა შემუშავებული, რა პირობით ვაძლევთ ამ იჯარით მიწას, რა ევალება ინვესტორს, რა ფასი იქნება განსაზღვრული, რომ არ იყოს ექსპლუატაციაში გადაზრდილი შემდეგ ამ მიწის სარგებლობა და ამ წუთებში ჩემი შტაბი აწარმოებს აღრიცხვას, რა ფართობებია გადაცემული იჯარით უცხოელი ინვესტორებისთვის. მთლიანად კახეთის რეგიონში მე ამ თემასთან დაკავშირებით მექნება უახლოეს დღეებში ბრიფინგი და უფრო დეტალური ინფორმაციას მოგაწვით, მაგრამ მე მომართა არაერთმა ადამიანმა, რომელიც უბრალოდ ვერ იხდის საიჯარო გადასახადს საძოვრებში, ვერ უვლის უკვე მის ხელთ არსებულ საქონელს, ძალიან უჭირს ამ მიწებით სარგებლობა, იმიტომ რომ უცხოელი ინვესტორების საკუთრებაშია საიჯარო ხელშეკრულებებია გაფორმებული მათ საკუთრებაში. იჯარით აღებული მიწა, ეს ადგილობრივ ფერმერს არ შეუშლის, ხერხს რომ ამ საიჯარო გადასახადს გლეხებს პირველ რიგში, რომლებიც საძოვრებად იყენებდნენ ამ ფართობებს, კონკრეტულად თქვათ იგივე იორმუღალოს სოფლებში აზერბაიჯანელებს ძალიან უჭირთ ამ საძოვრებში თანხის გადახდა. ამიტომ ეს უნდა იყოს ძალიან მშვიდად, წყნარად გააზრებული პოლიტიკა, შესწავლილი ეს საკითხი. მე ამაში ვერ ვხედავ კონფრონტაციის ელემენტებს საერთოდ. მე მზად ვარ, რომ ამ ინვესტორებსაც შევხვდეს, სხვათა შორის მიდის ამაზეც მუშაობა და ჩვენ თავისუფლად შვიდ გარემოში გავივლით ამ საკითხებს, ისე რომ არ იყოს შელახული არც ინვესტორის ინტერესი და მისი საქმიანობა და ეს იყოს მკაფიოდ დაცული ჩვენს ქვეყანაში და ასევე დაცული იყოს ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქის უფლება, რომელიც მწყემსია და სარგებლობს ამ მიწებით. და კიდევ ერთხელ ვამბობ, უამრავმა ადამიანმა მომმართა მე, რომელიც შეწუხებულია იმითი, რომ საიჯარო გადასახადებს ვერ იხდის. ხო, მაგრამ მონასავით მუშაობა მაინც არის. თქვენ ტერმინებში გაქვთ პრობლემა. მე ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი მაქვს ნანახი, როდესაც შრომა ექსპლუატაციის ფორმით არის გამოყენებული. რანგი თქვენ მომიტება, შემიძლია ეს არის ზურა, თუ გაქვთ კითხვა. კარგი, მაშინ, ანუ ბოლო პერიოდში ასევე აქტუალური იყო ეს შუა ერთდროულ საპარლამენტო არჩევნები, რაც დაინიშნა, თავის საკითხს მივედი ხეთა, მე მგონი, კონსტიტუციონალისტები დაობდნენ, რომ ეს რაღაც შეიძლება ვერ იყოს მთლად შესაბამისობაში კანონთან. მაგალითად, მე მოვისმინე რამდენიმე კონსტიტუციონალისტის აზრი და შეფასება. ერთნი ამბობდნენ, რომ ეს თუ გასაჩივრდება, ალბათ მოუწევს საკონსტიტუციოს გაუქმება. ორი დღის წინ ჩვენ მქონდა ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარესთან შეხვედრა, ერთ-ერთი უცხოური ორგანიზაციის ეგიდით, და იქაც დავსვით, ესე ვთქვა, ცხადი არ გამოხატა მან თავის პოზიცია, მაგრამ განმარტა მიღებული გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული, რომ იქ არ წერია შუალედური და დანარჩენზე უკვე უნდა იმსჯელოს სასამართლომ თუ გასაჩივრდება. როდესაც კანდიდატების დასახელებაზე მიდგა საქმე, თუ შეფასდა თქვენი პოლიტიკური ორგანიზაციების მიერ, ან თქვენი პოლიტიკური ორგანიზაციის იურისტების მიერ სამართლებრივად, არის თუ არა პრობლემა? ანუ შეიძლება მოხდეს ისე, რომ რომელმე თქვენგანმა გაიმარჯოს, მერე ვინმე გაასაჩიროს და საგარეჯო ისე მაჟორიტარის გარეშე დარჩა ეს? არა, ამ შესაძლებლობას გამოიყენეს, რომ იმათ მექსიკონდელის სუბიექტები არიან, მე შეიძლება გაასაჩიროს. ძალიან ცუდია, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ თავის დროზე ამ თემაზე არ იმსჯელა, ამიტომ მოპასუხე პარლამენტის წარმომადგენელი. თუ გადაწყვეტილებას ნახავთ, პირდაპირ აღინებთ ამ საკითხს, რომ შუალედური არჩევნებთან დაკავშირებით, რას როგორ უნდა გადაწყვეტოს და როგორ უნდა დარეგულირდეს, სამწუხაროდ საკონსტიტუციო სასამართლომ ამასთან დაკავშირებით თავი შეიკავა პოზიციის გამოხატვისა. მე მომისმინე ორი-ორი შეფასება, თავადაც იურისტი გახლავარ და მე ვფიქრობ, რომ ამ არჩევნების კონსტიტუციურობის საკითხი, რამდენი იურისტიც არის, იმდენი მოსაზრება არსებობს ალბათ იცით, მაგრამ მე ვფიქრობ, ამ არჩევნების კონსტიტუციურობის საკითხი ეჭვქვეშ არ დადგება. მე ვფიქრობ, ეს გადაწყვეტილება მიმართული არის მომავალი საპარლამენტო არჩევნებისკენ. თქვენც იგივე მოსაზრება გაქვთ? კარგი, კითხვა ხომ არ გაქვთ? მე არ მითხრა, რომ მხოლოდ მე დავსაკითხები, თუმცა გვაქვს ჟურნალისტებს, არა? აი ეს ნომერი, რომელიც თქვენი კითხვა უნდა იყოს, წუხართ, მაგრამ უნდა ჩამოვაყალიბოთ. ერთი მომცესებთან დაკავშირებით, რაიმე კონკრეტული ან გამოკვეთილი პრიორიტეტები თუ არსებობს, მათთან თუ ხომ შეხვედრა აი ამ საათში კამპანიის პერიოდში და რა სიტყვით, თქვენ დახმარება საჭიროა? ხო. მე მაქვს ინტენსიური შეხვედრები ჩვენს თანამოქალაქეებთან, აზერბაიჯანელებთან. ეს შეხვედრები თითქმის ყოველ დღე იმართება. მე ვარ იმისი მომხრე, კი ნაციონალისტური პოლიტიკაო თავარი ბრძანებს ხოლმე ჩემ შესახებ და ნაციონალისტური მესიჯებიაო, მაგრამ მე მგონი მკვეთრად უნდა გაიმიჯნოს თქვენს ლექსიკაში ნაციონალისტური, ეროვნული,
იყარეთ ხოლმე ეს ტერმინი, ნაციონალისტური მოხსნათ, პატრიოტული კი ბატონო მზათვარ მიულო თქვენ და ასეთი ტერმინოლოგია. იმიტომ რომ თავის თავად ნაციონალისტურში არა, არასწორი გზით მიდიხართ, ნაციონალისტურში რაც იგულისხმება, მე არ მინდა რომ თქვენი მხრიდან ეშერდეს. ეროვნული პატრიოტული კი ბატონო, არის ასეთი ჩემი მესიჯები და ასე ქვია ჩვენს პარტიასაც, საქართველოს პატრიოტთა ალიანსს. ეხლა რაც შეეხება აზერბაიჯანულ მოსახლეობას, კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ნაციონალისტური ის არის, როდესაც მე ვიტყვი რომ მხოლოდ ჩვენ ქართველებს და არა აზერბაიჯანელებს. მე ასეთი რამე არასდროს არ მიგვყავს. ჩვენ ვართ ერთი ქვეყნის თანამოქალაქეები, ჩვენთან უნდა იყვნენ სრულად ინტეგრირებულები აზერბაიჯანელებიც, ბერძნებიც, უკრაინელი მყავს დედასხვათა შორის, ბარათ მარტინენკოა, ქართველი უკრაინელი ასე ვიტყოდი. არანაირად ჩემი მხრიდან არასდროს არ იქნება გაჟღერებული ისეთი განცხადება, რაც ჩდილს მიაყენებს აზერბაიჯანელ მოქალაქეებს, ჩვენს თანამოქალაქეებს. ეხლა რა უნდა მოხდეს? კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენსა და აზერბაიჯანელებს შორის საგარეჯოში აღარ უნდა იყოს თხუმილი. მიხვედი, ისაუბრე, შეისწავლე რა პრობლემებია ამ სოფლებში, დავიწყოთ მუშაობა, დავიწყოთ კონკრეტული პროექტების განხორციელება. ვამბობ, გზა, სასწრაფო სამედიცინო დახმარება, იგივე ის საძოვრების პრობლემა, ინფრასტრუქტურა მოშლილი ბოლომდე, არანაირი დასაქმების პროგრამები, არანაირი საგანმანათლებლო პროგრამები, ბავშვები არიან ცუდიაჩი, იმიტომ რომ საბავშვო პროგრამები საგანმანათლებლო არ ხორციელდება. ქართული ენის შესწავლის კუთხით უნდა გაძლიერდეს ჩვენი მუშაობა მათთან, იმიტომ რომ თავად აზერბაიჯანელებს აქვთ ამისი სურვილი და ჩვენ ხელი უნდა შეუწყოთ ამაში. ამიტომ მე ვამბობ, რომ ჭიდროდ უნდა ვიმუშაოთ მათთან, არ უნდა მოვატყუოთ იმის გამო, რომ დღეს ხმა მომეცი და ხვალ ნახვამდის ასე არ გამოვა. ეს არის მომხმარებლური დამოკიდებულება ჩვენი თანამოქალაქეებისადმი, რომლებიც არიან საქართველოს სრულუფლებიანი მოქალაქეები და ჩვენი ღირსების საკითხია, ჩვენი სახელმწიფოსი, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ მოხდეს მათი ინტეგრაცია ქართული სახელმწიფოს ფარგლებში. აი ამ გზით წავალ მე, რა თქმა უნდა, და ჩვენ შორის ტყუილი არ იქნება. აი ამისი თქმა შემიძლია და ასეთი გულდაწყვეტილები და შეურაცხყოფილები, როგორც დღეს არიან ამ სოფლის მაცხოვრებლები, მე მათ ვირდები, რომ აღარ ხელისუფლების მხრიდან, სხვათა შორის სხვადასხვა პარტიების მხრიდან, რომლებიც ჩადიოდნენ ამ სოფლებში და ყველაფერი კარგად იქნება, გზაც გექნება, ლამპიონიც იქნება, აყვავდებით, აშენდებით და არაფერი ასეთი რამ არ მოხდა. სერიოზული პროექტები იქ არ განხორციელდა და კიდევ ერთხელ ვამბობ, ხელისუფლებას რა გაუჭირდა ასეთი, რომ ერთი სასწრაფო დახმარების მანქანა შეიძინოს, დაუნიშნოს ერთ მძღოლს და მედდას ხელფასი და იმუშაოს ამ სასწრაფომ და დაეხმა. თქვენ იცით რამდენი ფაქტია აზერბაიჯანელების გარდაცვალების, ვიდრე სავად ყოფნდნენ მიიყვანეს ეს ჩვენი თანამოქალაქეები. ძალიან ბევრი ფაქტია ასეთი. ამიტომ მე ვამბობ, რომ არის მარტივი თემები, მარტივი საკითხები, რისი გადაწყვეტაც შეიძლება. და მე ამას გავაკეთებ ამ სოფლის მოსახლეობისთვის. თქვენ ნახავთ. წინ საჩინო, თქვენ გოგოთ ეხა შეხვედრები უკვე სოფლებში, მე როგორც ვიცი ყოველდღიურ რეჟიმში ხო? ან რა ტიპის მოთხოვნებია ძირითადად ამ მრჩევლების მხრიდან? გასაგებია რომ თქვენ არაფერს არ პირდებით კონკრეტულს, მაგრამ ეხა ამ მრჩეული მიჩეულია, რომ თუ რაღაც არ დაპირდი გზას, მესმის რომ შეიძლება ეს საკანონმდებლო ორგანოს წევრების პირდაპირ ფუნქციებში არ შედიოდეს, გზის აგება, სკოლის აშენება, საბავშვო ბაღის გაკეთება, მაგრამ თამარ მაღნიშნაძეა, რომ სამაგიეროდ შეიძლება ბიუჯეტის ლობირება გააკეთოთ თქვენი ფუნქციებიდან გამომდინარე. რას გთხოვენ ყველაზე მეტად, რა ტიპის პრობლემების იდენტიფიცირება ხდება სოფლებში? ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, გამიგრძელდა, მაგრამ კი, ამ მეცისაუბრეთ. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ქალთა უფლებებზე, არასრულწლოვან თავუფლებებზე, მაგრამ ჩვენ რატომღაც არ ვაქცევთ ყურადღებას, რომ საგარეჯოში უმწვავესად დგას სიღატაკის პრობლემა. და მე ველოდი, რომ სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებდით ჩვენ და კარგია თუ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ყველა სოფელში 40-მდე სოციალური დახმარების შეხედვის 40-ზე არა მარტო ამას გელა, 40-ზე მეტი სოფელია, ყველა სოფელი დგას უკიდურესი სიდუხჭირის წინაშე. ჩვენ ვიცით თამარსაც ეწოდინება გაეროს მონაცემები, რომლის თანახმადაც საქართველოში ბოლო წლების მანძილზე 300 ბავშვი კვდებოდა და კვდება შიმშილისგან. აი პირდაპირ არის ჩაწერილი ეს გაეროს UNICEF-ის რეზოლუციაში.
ჩვენ ვიცით ასევე, რომ 77000-ზე მეტი ბავშვია, რომელიც დღეში 2 ლარზე ნაკლებს მოიყვანს. ძალიან მინდა, რომ ჩემი მთავარი პრიორიტეტი საგარეჯოში იყოს და ასე იქნება. სიღატაკის თემა, სიღატაკის დაძლევის თემა. უსახკარო, ღარიბი, მშიერი ბავშვების გადარჩენის და დახმარების თემა. დავძლევთ ამას. არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციას აქვს სათანადო პროექტები. ძალიან მჭიდრო ურთიერთობა მაქვს მე ბრიუსელში და შეერთებულ შტატებში აპტიკის ორგანიზაციებთან. მე ვიმუშავებ ასევე შეერთებული შტატების კონგრესმენებთან და სენატორებთან, რომლებიც დამაკავშირებენ ასეთ ორგანიზაციებს, რომ ჩვენ შევძლოთ საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით, მარტო ბიუჯეტის იმედა და არა. აი ამ პრობლემების მოგვარება რაღაცა დონემდე, იმიტომ რომ არ შე მე ვერ ვხედავ, რომ ამ ერთ წელიწადში აყვავდება საგარეჯოს ყველა ეს სოფელი, მაგრამ ჩვენ უნდა მოვახერხოთ ის, რომ ფიზიკურად გადავარჩინოთ ბავშვები და ამ პრობლემის წინაშე ვდგავართ. ეხლა ჩვენ რომ ლაპარაკობთ იმაზე, 13 წლის გოგონა როგორ გათხოვდება, რა ფორმით გა, მე მესმის, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა და აუცილებელია ამაზე ბრძოლა, მაგრამ აგერ გავიდეთ მეზობელ სოფლებში, რამდენი ბავშვი შიმშილობს იქა და ეს სოფელია, რომელიც ადრე გამოირჩეოდა იმითი, რომ თვითონ არჩენდა ქალაქს და ქმნიდა რაღაცა დოვლაც და პროდუქცია და დღეს ჩვენ რას ვხედავთ ამ სოფლებში? ფეხსაცმელი არა, თამარიც დამეთანხმება ამაში. არანაირი ინფრასტრუქტურა, სოფლის ყველა ცენტრი არის ჩაბნელებული, არ არის გასართობი არანაირი ცენტრი, ბიბლიოთეკები არ მუშაობს ყველგან. კერძო ადგილას არის ბატონო, რაც კარგია, არც იმაზე ხუჭავ თვალს. სადაც გამგეობები კარგად მუშაობენ, ვამბობ, რომ კარგია და ყოჩავ. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ დეპუტატმა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებმა ძალიან მჭიდროდ უნდა ითანამშრომლონ ერთმანეთთან, არ უნდა იყვნენ დაპირისპირებაში და ბევრი რამ ერთად უნდა გააკეთონ. ამიტომ პირველ რიგში რასაც ვაკეთებ ახლა, ეს არის აღრიცხვა უკიდურესად დაჭირვებული ოჯახების საგარეჯოს ყველა სოფელში და თვითონ საგარეჯოშიც. რომ მე უკვე მქონდეს მონაცემთა ბაზა და სხვათა შორის ოფიციალურ სახელმწიფო სტრუქტურებს არ აქვს უყოფილი ბაზა, ამაშიც არის პრობლემა და მე მაკვირვებს უბრალოდ რა კრიტერიუმით, აი რა მოტივით უხსნის სახელმწიფო სოციალურ დახმარებას ამ ადამიანებს. ფაზა რომ პასუხობთ მე თამაშიც მოსვენდა, რამდენადაც თქვენ აუცილებლად ხომ Facebook-ზე აქ ანუ მასობრივი ხასიათი აქვს ამ სოციალურ დახმარების შეწყვეტა? მასობრივი ხასიათი აქვს, აი ყველა სოფელში სადაც ჩავედი ადამიანები თანაც დაჭირვებული ადამიანები, იცით რომ აუხსნელია რატო უნდა წაერთვა ამ ადამიანს სოციალური დახმარება. ამბობენ რომ მომეხსნა 2 თვის წინ, 3 თვის წინ, 1 თვის წინ. ანუ ეს ხდება ბოლო პერიოდში და რატო ხდება? აი დასაბუთება რაშია? კარგი. თამარ გისმენთ? ხა, გაგიტონება. ძალიან მიხარია რომ თქვენ ვერ მოვისმენთ ის რომ ეთნიკური ინტერესების წარმომადგენლები არიან ძალიან საქართველოს სრულფასოვანი მოქალაქეები და ჩვენი ძმები, მეგობრები და ასე შემდეგ. რატო თქვენ ნაციონალისტური პოლიტიკა უბრალოდ მახსოვს ერთი საგაზეთო ინტერვიუ თქვენი, სადაც ამბობთ რომ პრობლემები გაქვს მაშინ თუ ქართულად ლაპარაკობ, თუ აზერბაიჯანულად ან სომხურად ლაპარაკობ, ამ შემთხვევაში პრობლემები ნაკლებადაა. შეიძლება არასწორი, შეიძლება არასწორი იყოს. თქვენ თვითონაც თქვით რომ ჟურნალისტები არასწორად აშუქებენ თქვენ საქმიანობას, მაგრამ ასეთი რამ არის. ნამდვილად მახსოვს ეს ჩანაწერი. რაც შეეხება სოფლად სიღატაკეს, ეს პრობლემაა, მაგრამ ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რა გაკეთდა. ეს და რაც არ უნდა დაგავიწყდეს. ხელისუფლებამ ძალიან ბევრი რაღაც გააკეთა და ძალიან ბევრი რამე იგეგმება, რომ ის რაც გაკეთდა კიდევ გაგრძელდეს. ხელისუფლებას თავაზობს მოსახლეობას უფასოდ მიწების დამუშავებას. ეს შეიძლება არ იყოს ძალიან ბევრი, მაგრამ ესეც შეღავათი არის. ხელისუფლება ადამიანებს, რომლებიც სოფლად მუშაობენ, თავაზობს შეღავათიან კრედიტებს. აძლევს ბარათებს, სადაც დარიცხული თანხით შეუძლიათ კონკრეტული შხამქიმიკატები თუ სხვა სამუშაო იარაღები შეიძლება. გარდა ამისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, სიღატაკესთან საბრძოლოდ ამ ხელისუფლებამ თქვა, რომ მე მოსახლეობას შევთავაზებ ჯანდაცვის ისეთ პროგრამას, რომ ადამიანს, რომელსაც გადაუდებელი ოპერაცია ჭირდება, არ დაჭირდება სახლის გაყიდვა იმისთვის, რომ სიცოცხლე შეუნარჩუნდეს. საყოველთაოდ ჯანდაცვის პროგრამა არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული მიღწევა ამ ხელისუფლების და ეს პროგრამა ძალიან კარგად მუშაობს ყველა სოფელში, როდესაც მოსახლეობას ხვდები, ყველა მეთანხმება, რომ ეს არის ამ ხელისუფლების ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მიღწევა. სიღატაკესთან საბრძოლოდ კიდევ ერთი გზა, რომელიც ხელისუფლებამ აირჩია და განათლების უფლებასთან არის ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული. ადამიანებს აღარ უხდებათ, მშობლებს აღარ უხდებათ სექტემბრის დასაწყისისთვის ბალების არება იმისთვის, რომ თავიანთ შვილებს სახელმწიფო არ გინდა. არა, ეს ასე არ გინდა. ეს ასე არ გინდა.
ერთი ადამიანის გამოკვებაზე იხარჯება დაახლოებით ლარი და 30 ლარი და 51 ლარის ფარგლებში დღის განმავლობაში ლიმიტი და ამ დროს 2014-2015 წლებში უკვე ამ დღეს ჩათვლით 5 ჯერ აქვს მუნიციპალიტეტს პრემია გაცემული. საშუალოდ 1.5 მილიონს აწევს ერთად უკეთ რაღაც. გაცემული პრემიების რაოდენობა. მათ შორის წინა საარჩევნო თუ გავიგე რომ არ პირდებით ძალიან რთულია, როცა რამე დაპირება არ გაქვთ, რაღაცაზე ფოკუსირება, მაგრამ აი ამ ადამიანებს მათ წუხარ, მაგრამ ესე არიან და ან მათ უნდათ ამ შედეგი მიიღონ და მუნიციპალიტეტის დონეზე ამას ვერ აღწევენ და მაჟორიტარი რომელიც პარლამენტში მათ ინტერესებს რაღაცას წარმოადგენთ, როგორ შეძლებთ ამით
პრაქტიკულად დახმარება გაუწიო. პრემიების თემა ეს არ არის სისტემა, სადაც ვიტყვი, რომ იცით რა არის ხელისუფლებას უჭირდა და ეს უნდა გაეკეთებინა. კი, პრემიების თემა არის ძალიან სერიოზული პრობლემა. და ამას ხელისუფლებაში მათ შორის ძალიან ბევრი საუბრობს, რომ გაჭირვება. მაგრამ მაინც გაიცემა. საჯარო მოხელები არ უნდა იღებდნენ ძალიან დიდ პრემიებს. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. პარლამენტში როგორც ვიცით, დეპუტატები პრემიას უკვე აღარ იღებენ და ესეც მათ შორის თინათი ხიდაშევის დამსახურება არის, მან გააკეთა ამ საკითხის ინიცირება და ამ მიმართულებით აუცილებლად უნდა წავიდეთ. რომ პრემირების სისტემა, ეს მახინჯი პრაქტიკა, რაც ნაციონალური მოძრაობის მიერ არის დამკვიდრებული, უნდა მოიცავს. ეს ნამდვილად ასე უნდა იყოს. რაც შეეხება სათნოების სახლის იმ ბენეფიციარებს, რომელსაც უნდათ რომ აღრიცხვაზე დადგნენ და ვერ ახერხებენ, ძალიან დამავალებთ თუ შეგიძლიათ მომაწოდოთ უშუალოდ საგარეჯოში კონკრეტული ადამიანების სახელები და გვარები. დღის ბოლოსთვის გამოგვიგზავნეთ. დიდი მადლობა, აუცილებლად მომიკითხავთ და ამიტომაც. პრინციპში მე მზად ვარ მოგაწონთ, მაგრამ ისედაც შეგიძლიათ მუნიციპალიტეტთან, რადგან კოალიციაში ყოფილი პარტიები ხართ, გამოითხოვთ. თუმცა მეც მზად ვარ და შემიძლია გამოგიგზავნოთ. არანაირი პრობლემა გამოგიგზავნოთ აუცილებლად. ჩვენ გამოვითხოვეთ ეს ინფორმაცია მუნიციპალიტეტიდან და გვაქვს. კატასტროფული მაჩვენებელია საგარეჯოსთვის, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ დაახლოებით დღეში იკვებება 90-80 ადამიანი, როგორც მე მითხრეს ამ სათნოების სახლში. ხა ერთი პატარა საგარეჯოსთვის, როდესაც სოფლებიდან მოდის ხალხი და მე ვიგზავნე მანქანით ამასწინათ ჩავსვით უბრალოდ ჩვენს ავტომანქანაში ერთ-ერთი ბენეფიციარი, რომელიც მივიყვანეთ სასადილომდე. ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია. 80-90 ადამიანი მიირთმევს ამ სასადილოებში. და თუ ითხოვენ, მაგას ვიძახეთ, რომ დაამატონთ ყველაზე. ეს სოციალურ საარსებო შემწეობასაც ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელი იღებს, ხო? მაგრამ ვაპროტესტებთ, რომ რატო შეუწყვეტ ეს, იმიტომ რომ ჭირდება ცხენერად არ შეუულიათ რა ხა რაღაცა გაიტანო. მაგრამ მეორე მხრივ არის ეხავე, იგივე იმ საარსებო შემწეობაზე. ეხლა ბოლო პერიოდში ჰქონდა შემთხვევა, აი კანონში ცვლილებებიც ალბათ იქნება საჭირო, როდესაც ადამიანებს შეთავაზეთ დასახმება და 400-500 ლარიან ხელფასზე თქოს უარი, იმიტომ რომ მისი ოჯახის 6-7-8 წევრი იღებს ყოველთვიურ საარსებო შემწეობას და ანუ შეთავაზებული სამსახური ეჩვენება უფრო არასტაბილურად ვიდრე ეს. ანუ ესეც პრობლემაა, რომ ადამიანები ამ უკვე მუშაობაზე ამბობენ უარს, იმიტომ რომ საარსებო შემწეობა გარანტირებულად აქვს ზოგიერთ შემთხვევაში. ანუ ერთი მხარეც არის და ამას მეორე მხარეც აქვს თავისი უარყოფით. ამის უნდა შეიქმნას კომისია, შევისწავლოთ ყველა ეს საკითხი, აღირიცხოს ყველა ოჯახი და ვის ჭირდება სასიცოცხლოვისთვის არის, მათ უნდა აღუდგეთ ეს დახმარება აუცილებლად. ზურგი კარგია, რომ სოციალურ საკითხებზე ასე ფოკუსირებულობა აქვს და მაგაზე მოგეკითხვის. ეს ის რომ უფასო სასადილოები სოციალური დახმარებები მნიშვნელოვანია, მაგრამ ალბათ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, რომ ისეთ მდგომარეობაში იყვნენ ადამიანები, რომ ეს დახმარებები არ ჭირდებოდათ, ხო? რომ არ ჭირდებოდათ, უნდა ყოველთვის საკუთარი შემოსავალი. ჩვენ კახეთში ვართ, ახლა საგარეჯოში ვართ, ძირითადად შემოსავალი და ყოველთვის იყო ხოლმე სოფლის მდგომარეობა. გამვითარებელი. რთველი მიმდინარეობს და ძალიან აქტიურად მიმდინარეობს პოლიტიკური ექსცესების და პროცესების ხალხზე. როგორ უნდა მოხდეს ორივე კანდიდატების შეკითხვა, რომ როგორ გასცეს თველი და ამ სკავსოს თველს ბიზნესს და გაიგერა არა პოლიტიკას. ანუ დღესდღეობით ვიყენებთ მხოლოდ პოლიტიკას, მხოლოდ აქციებს, მხოლოდ უკმაყოფილებას, ხელისუფლების პოზიციას, რომ აი მე სუბსიდირებას ვერ მოახდენს, გამოდიან ეკონომისტები ამბობენ, რომ სუბსიდირება საერთოდ არ საჭირო, დღეს გამოდის დამოწრო იყო დაპირება და ეს დაპირება არ შესრულდა. როდის უნდა ჩატარდეს რთველი ისე, რომ ადამიანებმა უფრო დაგრიგო ბუზენი, ან დაკურონ, ან ჩააბარონ და რა ვიცი, კალაპოჩი ჩატარდეს. ანუ კი მართალი ვეთახმობთ, რომ ეს ძალიან პოლიტიზირებული გახდა, მაგრამ გასაგებია იმ ადამიანების ოჯახის ამის თაობაზე ჩიმი. ძალიან კონკრეტულ არგუმენტებს აყენებენ, ამბობენ ლარი გაუფასურდა და ამ შესაბამისად ისინი ვერ მოახერხებენ კურდღეს ფასად გაყიდოს, რომ დანახარჯები ამოიღო. ეს გასაგებია. რა შეიძლება ამ შემთხვევაში სახელმწიფომ გააკეთოს? ვფიქრობ, სახელმწიფო დღეს აკეთებს თავისი შესაძლებლობების მაქსიმუმს.
გასულ წელს იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ სუბსიდირება არ მოხდებოდა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ლარი გაუფასურდა, იმის გათვალისწინებით, რომ ბაზარზე, რუსეთის და უკრაინის ბაზარზე მოთხოვნა შემცირდა, სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ აუცილებელია ამ ნაბიჯის გადაბრუნება. და მესმის, რომ მევენახეებისთვის ეს ძალიან რთული თემაა, მაგრამ ვფიქრობ, რომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში აკეთებს თავისი შესაძლებლობის მაქსიმუმს, როდესაც ამბობს, რომ მე გამომყავ 25 მილიონი ლარი სუბსიდირებისთვის, რომ გლეხი არ დარჩეს შემოსავლის გარეშე, რომ ადამიანების ტოტალურ გაღატაკებამდე არ მივიდეთ, ის ამბობს, რომ არ დარჩება ხურძენი ჩაუბარებელი, მე ამაშიც დაგეხმარებით, საბიუჯეტო თანხასწერად ამისთვის და აი ეს არის ის გამოსავალი, რომელსაც სახელმწიფო გლეხს თავაზობს. შეიდეალურ პირობებში, მე გეთანხმები, საბაზრო ეკონომიკის პირობებში, ფას ყურძნის ფას უნდა არეგულირებდეს ბაზარი. მაგრამ ჩვენ შეჭიმებული სახელმწიფოში ვცხოვრობ, ადამიანებს უჭირთ და სახელმწიფო ცდილობს თავიდან აიცილოს ადამიანების გაღატაკება. სწორედ ამ მან წარმოშვა სუბსიდიების აუცილებლობა. ანუ ჩვენ საუბრობთ ახლა ამ თემაზე, რომელსაც საუბრობთ უკვე აღარაფერი აღარ შეიძლება, მაგრამ შეიძლება. რატო შეიძლება, რატო ესე გადაწყვეტილად ვერ მიგვი. შეიძლება გასულის რომ ფასმა შეიძლება აიწიოს, რაც გლეხების ძირითადი მოთხოვნაა. მეუნახეთ შეიძლება აიწიოს, თუმცა ჩვენ მოვისმენთ სახელმწიფოს პოზიციას, ისინი სუბსიდირების თანხას ვერ გაზარდნენ. ანუ მე შეიძლება ბაზარმა დაარეგულოს. მე არ ვარ ეკონომისტი და შეიძლება ეს ჩემი მოსაზრებაა, მაგრამ მე მოვისმენი ასევე რამდენიმე კომპეტენტური ადამიანის მოსაზრება, რომ შეიძლება ფასმა აიწიოს, იმიტომ რომ გასულ წელსაც ასე მოხდა, დაბალი ფასიდან დაიწყო და ყურძნის ჩაბარება და შემდეგ ფასმა მოიმატა, როდესაც საჭიროება გახდა. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო რაღაცებში არ უნდა ერეოდეს, მაგრამ აუხსენი დათუმ გადაწყვეტა. სუბსიდირების წინააღმდეგი ხარ თუ მომხარ საერთოდ? იცით რა არის სუბსიდირება? სოფლის მეურნეობის სუბსიდირება. დასავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანაში არის მიღებული. თუ მინდა დარგის განვითარება. ამ ფორმით. მათ შორის. ამ ფორმით ზუსტად არის თუ არა, არ ვიცი, მაგრამ სოფლის მეურნეობის დახმარების პროგრამებზე მე უკვე ვილაპარაკე. ხელისუფლება ამაში ერევა და მე ვფიქრობ, რომ ჭკვიანობა კარგად ერევა. როდესაც გაჭიროებულ მოსახლეობას კონკრეტულ მოსახლეობას თავაზობს, მიწის დამუშავებას ფულს, სასოფლო სამეურნეო ბარათებს ფულს, სადაც მათ თანხანი იცხება, დაზღვევის პაკეტს ფულს, როდესაც სახელმწიფო მონაწილეობს ამ დაზღვევის პაკეტში და ის იხდის გარკვეულ პროცენტს და მაღალ პროცენტს, შეღავათიან აგროკრედიტებს საუბრობ, სადაც სახელმწიფო ასევე ჩვენი ყველა გადასახადის გადახდის თანხებს იხდის იმაში, რომ ადამიანებს შეუმსუბუქოს სეტყვის ან ვალუის ან ბუნებრივი კატასტროფების შემთხვევაში ზარალის მოცულობა. აი ამ მიმართულებით ახორციელებს სახელმწიფო ჩარევას, მე ვფიქრობ, რომ ეს გამართლებულია. აი როდესაც ვსაუბრობთ ხოლმე მაგალითად ისეთ პროექტებზე, როგორიცაა სიმიტის დამუშავება ან დასკვნა, ვინმე მერე თუ ინტერესდება ხოლმე სიღრმეში და დეტალებში ჩაიხედოს, ან როგორ ფორციელდება ეს პროექტები, იმიტომ რომ მაგალითად იგივე მიწის დამუშავება უამრავი მიწა დამუშავება, რომელიც არ მეაიყენებს, ანუ იმიტომ რომ სახელმწიფო ფორმას არ მიწას სასოფლო დამუშავებას, რომელიც დავრობით მერე ფუნქციონებს ეშლება და ისეთ მიწებს ამუშავებენ, რომელიც არ არის არ ისეთ დამუშავება, რომელიც კონკრეტული მაგალითები შეგიძლია მითხრა, რომ ესეთ მიწები დამუშავდა, სადაც არ იყო აუცილებელი. ძალიან ბევრი მიწა დამუშავდა, რომელიც აუცილებელი იყო. დაზღვევას რა შეეხება? მაგალითად მე მაგრამ ვიცნობ გლეხებს, რომ უბრალოდ სამწიფო რომ მათი ვენახი დაზიანდა 70% ხოლმე დაზღვევას აკეთებინა, თქვა რომ ისეთ 25% დაზიანდა და შეიძლება ეს კონკრეტული შემთხვევები არის რაღაცები, როდესაც როგორც ეს ადამიანები შეიძლება არ იმუშაოს პროექტები. კი, აი კონკრეტული ადამიანების სახელები და გვარები უნდა ვთქვა. მე შემიძლია გითხრათ ასევე შემთხვევები ადამიანების, რომლებსაც სეტყვამ დაუზარალა მოსავალი და ისინი კმაყოფილები იყო. რა თქმა უნდა, ბოლომდე ვერ იქნებით კმაყოფილი, რაც მიიღე, მაგრამ მათი დანახარ, მათი ზარალი სერიოზულად შემცირდა იმის გამო, რომ მათ სადაზღვო კომპანიებიდან თანხა მიიღეს და ეს არის ხელისუფლების მიერ დანერგილი პროექტი და ხელისუფლება მონაწილეობს წილობრივად, ის იხდის გარკვეულ თანხას იმისთვის, რომ გლეხ ძალიან ძვირი არ დაუჯდეს ამ დაზღვევის გადაკეთებას. რა თქმა უნდა, გადაღება შეიძლება ლაპარაკოთ, მაგრამ მე პრაქტიკამდე რომ მისცხრე, გაცემი რთულად არის უგრეთ. რა თქმა უნდა, პრაქტიკაში რთულად იქნება საქმე, გარკვეული გადაცდომებიც იქნება, მაგრამ ეს არ გვაძლევს იმისთვის საფუძველს, რომ ჩვენ გადასახედე და არ ვარგა. როდესაც ლეხებს ხვდები და ელაპარაკები ამ პროგრამებზე, ძალიან მცირე რაოდენობის ადამიანია, რომელიც შეიძლება ამაზე უარყო, ეს ვთქვათ, უარყოფითი დამოკიდებულება გამოხატოს. ხოცა შეიძლება თქვას, რომ ბარათი მაქვს და იქ თანხა არ ჩამერიცხა. გადასამოცმებელია, რა თუ არ ჩაერიცხა. არა, პრინციპში ჩვენ გვახსენ რაც მოძრაობის მარტოვის პირობებში იმას მოусვინოთ, ერთ ტომარ სასუქს რაძლოდნენ გულისხმობ ეგრეთ წოდებულ გვარჯილეს, მაშინაც არ ამბობდნენ უარს
მაგრამ ეს არნიშნავს, ის აუცილებელი იყო სოფლის მონობაში ინვესტირებისთვის. ეს რეაქციები ეს მიზან მიმართულად ხორციელდება, სახელმწიფომ დაიწყო უფრო დიდი რაოდენობის მიწების დამუშავება, იმისთვის რომ სტიმული მიეცათ ეხებისთვის. შემდეგ ამ მიწების მოცულობა შემცირდება, იმიტომ რომ სახელმწიფო ფიქრობს, ჩანაფიქრი ასეთი იყო, რომ გლეხებს უნდა მიეცათ სტიმული უფასო სახელმწიფოს უფასო მონაწილეობით, მათ რაღაც შემოსავალი უნდა მიიღონ, მათ უნდა ისწავლონ შემდეგ ამ შემოსავლის უკეთესად გამოყენება. ასეგივე, მადლობა, გაუგეთ იმას მოუსმენთ და თქვენი დარბაზში კითხვა უცებროა. იმიტომ რომ დასასრულს უნდა წარმოთქვით. სიტყვებია და პრობლემა არის ზედაპირზე, არის გლეხი, არის მერვიდე, არის სახელმწიფო. ჩემი აზრით მე თუ მკითხავ, სამივე თუ ის და მეორეს მხრივ სამივე მართალია. აი ესეთი წინააღმდეგობრივი ვითარება გვაქვს დღეს. სახელმწიფოდან დავიწყოთ, მოდი და ხელისუფლებიდან. საერთოდ არ აქვს დღევანდელ ხელისუფლებას პოლიტიკა მეღვინეობის განვითარების მიმართულებით რა სტრატეგია უნდა იყოს არჩეული და არა პოლიტიკა მევენახეობის მიმართულებით, როგორ უნდა განვითარდეს მევენახეობა უახლოეს 3-5 წელიწადში, რას პროგნოზირებს შენ, რას ეუბნები მეღვინეებს და მევენახეებს. წელს იგივე იანვარში რო გამოსულიყო ეკონომიკის სამინისტრო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო და რო ჩაეტარებინათ ბრიფინგი და განემარტათ მევენახეებისა და მეღვინეებისთვის რო გვაქვს ესეთი ვითარება. პროგნოზირებთ, აი ნორმალური სახელმწიფო ამას გააკეთებდა. პროგნოზირებთ, რომ თვეისთვის ყურძნის ფასი არ იქნება ლარი. მოემზადეთ იმისათვის, რომ მოხდეს თქვენი ბიზნეს ინტერესების და კომერციის გადაწყობა, შეეგუოთ იმას, რომ არ იქნება ფასი ყურძენზე 1 კილოგრამ ყურძენზე ლარი და ასე შემდეგ. აი ეს არის სახელმწიფოს დახმარება, რომ რეკომენდაციას აძლევ შენ და პროგნოზირებ. ჯობია სიმართლე უთხრა შენ შენს მოქალაქეებს, ბიზნეს სექტორს თუ იგივე გლეხობას მიღმინეებს, ვიდრე შენ უთხრა, რომ დაიწყეთ ვენახების გაშენება, რაც მოხდა 2 წლის წინ და ლარზე ქვემოთ არ ჩამოვა. აი ხალხი ამის გამოა შეწუხებული, რომ მე რაც მოვისმინე იმას ვამბობ, რომ იყო დაპირება, რომ ლარზე ქვემოთ არ ჩამოვიდოდა 1 კილოგრამ ყურძენზე ფასი და მე ვნახეთ რაც მოხდა. ეხლა ადვილად შეიძლება იმისი პროგნოზირება, ყავს ძალიან ბუმბერაზი ეკონომიკური ექსპერტები, ხო? და მე მგონი ის მათ უნდა ჩამოეყალიბებინათ პროგნოზი, რა მოხდება ლართან მიმართებაში, როგორ გამოიწვევს ეს ინფლაციას. დღეს რო გლეხს ეუბნება სახელმწიფო, რომ რატომ უნდა აღწიო ფასი ლარამდე, ხო გიხდი ამ 60 თეთრს და სუბსიდირებასაც ხო ვეწევი, დაუცილო ეს 60 თეთრი დღევანდელი, შაშანდელი 60 თეთრია, მთელი 30%-ით არის დაუფასებული. აი მე ვფიქრობ, რომ თამარ წელს უნდა დაუშვან გამონაკლისი, აი ამას ვფიქრობ მე. და მომავალი წლიდან უნდა გამონაკლისის დაშვება, სუბსიდიის. იმას გულისხმობ, რომ უნდა შეეცადოს სახელმწიფო მაქსიმალურად, რომ აწიოს, თუმცა მეც არა ვარ აი სუბსიდია. ლარამდე თანხა. სუბსიდიის გადაზარდა. კი, ამისი მომხრევარ, მე როცლევანდელი წელი იყოს გამონაკლისი. მომავალს ერთი წამ. მომავალს შეიკრიბონდა განსაზღვრონ სტრატეგია მევენახეობის მიმართულებით, მეღვინეობის მიმართულებით. შარშანიყო და აზარალა სახელმწიფო მეღვინეები, წელს აზარალებს გლეხებს და ესე არ გამოვა. ეს იმაზე მიგონიშნებს, რომ ჩამოყალიბებული სტრატეგია სახელმწიფოს არ აქვს. ჩვენ ხედავთ, რომ მიდის პოლიტიკური სპეკულაციები უკვე ამ ფონზე. არაერთი პარტია ეკერება ამ თემას, ცდილობს ისარგებლოს. ამიტომ ხო გეუბნებით, სამივე მართალია და სამივე თქვის, რომ ვამბობ, აი ამაშია დღეს საქმე და პასუხის მგებელი იცით ყოველთვის მაინც სახელმწიფოა და ხელისუფლება. ჩვენ დავახარდა სამი სახელმწიფო თამასი და პიტყო. რა მინდა რომ ვთქვა და ვამთავრებ. კატეგორიული ტონით საუბარი ყოველთვის სასარგებლო არ არის. უნდა შევიდეს მაინც ხელისუფლება და მე ხა მოთხოვნა კი არ არის, ჩემი უბრალოდ რეკომენდაცია და წელადელი წელი ბოლო იყოს, მაგრამ იყოს გამონაკლისი. ამ მართალი წინააღმდეგია ხო სუბსიდიის გაზრდის? საიდან შეიძლება სახელმწიფო თანხა გამოათავისუფლოს? თამარ, ამაზე შეგვიძლია დეტალურად ვიმსჯელო. თანხის გამოთავისუფლება შეიძლება უზარმაზარი იგივე ამ სახელმწიფო დანამატებიო და აქვს და 1000 განშობილი დოლარი. იმ ეგარაკოს 60 თეთრს. ან თამბ თუ რას ფიქრობს? არა, მე ვიტყვი კატეგორიულად, რომ კატეგორიულად წინააღმდეგია სახელმწიფო სუბსიდიების თანხა გაზრდას, მე უბრალოდ ვთქვი, რომ სახელმწიფო აკეთებს იმას, რისი გაკეთებაც შეიძლება. ან ვერ გამოყოფს სუბსიდიის თანხას, არ აქვს ამის შეფარება. სახელმწიფო 25 მილიონი ლარი, ეკონომიკის სამინისტრო და ფინანსთა სამინისტრო გვეუბნება, რომ ეს თანხას ვერ. მეორე მხრივ, მე მეც იტყვი, მოითხოვე, რომ 2 ლარად ჩაიბარო, შეიძლება მაგალითად. უბრალოდ ჩვენი აგია, რომ სუბსიდია უნდა იყოს, რა თქმა უნდა.
მე საერთოდ წინამდგომარეობ სუბსიდიებს ჩვენ აღიარეთ მეველახეობა არის სტრატეგიული დარგი სოფლის მეურნეობის მაშინ მე იმას კი არ ვამბობ რომ სუბსიდირებაზე უარი უნდა ითქვას სტრატეგია არა აქვს თქო სახელმწიფოს ამას ვამბობ ჩვენ ხედავთ დაბნეულ მინისტრებს რომლებსაც პასუხები არა აქვს რომ გლეხს უპასუხონ და მეღვინეს უპასუხონ და ჩვენ ხედავთ იმას რომ ირმალინაშვილი მაჟორიტარობის ერთ-ერთი კანდიდატი არეგულირებს საგარეჯო გურჯაანის ტრასაზე ამ პრობლემას ხალხის ვარეგულირებ ისე რომ მივდივარ და ხალხს ველაპარაკები კი არ ვიმალები ხელისუფლების დეპუტატები ვი აი იმას მაგრამ მე მივდივარ და ველაპარაკები და საქართველოს მასშტაბით თამამ დარწმუნებული ვარ რომ გაქვთ ეს ინფორმაცია არც ერთი დეპუტატი და ძუ ხარ ამის გამო და რო გითხრათ მიხარი ამეთქი მოგაქვს საპარლამენტო მოსმენები იყო რა არ ჩადის რაიონში იმ რაიონში არჩადის რაიონში არჩადის რაიონში და არ ელაპარაკება ადამიანებს ეს პრობლემაა ხალხო კომუნიკაცია დარღვეულია და ამას ვაღებ რომ ხიდია ჩატეხილი ხალხსა და ხელისუფლებას შორის და მე რატომ ნერვიულობ ვერ გავიგე ხელისუფლება მინერვიულობს ამას იმიტომ ნერვიულობ და პარლამენტში არჩევნებში გამარჯობა გინდა ხო და ჩვენ გავიმარჯვებთ იმიტომ რომ ჩვენ გვენდობა ქართველი ხალხი და საქართველოს მცხოვრები კიდე სხვა ერების წარმომადგენლები ეს კითხვა წინა საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით თუ გქონდა დასამატებელი ამის დაანათეთ ანუ ეს ორივე კანდიდატი მართავთ წინა საარჩევნო შეფერილებას მაინტერესებს ჩვენ გვაქვს საკუთარ წარე გამოცდილება 2018 წლის არჩევნების ჩათვლით განსაკუთრებით და ვერ ვიტყვი 2018 წლის შემდეგ იმდენივე დაგროვები იყო რამდენიც მანამდე ცალსახად ვერ ვიტყვი მაგრამ თუ არის თუ ხედავთ რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ხდება ალბათ ძირითადად იმას იყო მაგრამ მაინც ვკითხავთ ამას და ანუ გულისხმობ როგორც ადამიანური რესურსი და ასევე ფინანსური ან სხვა ტექნიკური რესურსები და რამდენად აქტიურად აშუქებს მედია შორდო საპარლამენტო არჩევნებს ხო რეგიონში შეიძლება ხელისუფლება მოსახლეობას არ ეკონტაქტება მე არ დაგეთანხმები შეფასებაში პარლამენტში საკომიტეტო მოსმენა იყო მე ვუსმენდი ერთი ქართველი გლეხი ქალის შეფასებას ამ პროცესების რომელიც ჩვენთვის იყო ძალიან დამაჯერებელი ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ ჩვენ ასეთი რამე ნაციონალური მოძრაობის დროს მე არ მახსოვს რომ საკომიტეტო მოსმენაზე ადამიანები პოლიტიკად მევინახეებზე მეტად პარტიული ის საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენელი იყო ქაბოტონი ხეთ პარლამენტში მეც წაიყვანო კახეთს მეც წაიყვანო ხო ესე არის არა პოლემიკა არ არის აქ იყო ფორმატი შეთავაზებული ანუ ამ ადამიანებს საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები გაეგზავნონ და ქაბოტის წარმომადგენლებისთვის და კომიტეტის წარმომადგენლებისთვის მე იმას ვთქვი რასაც მე არ გვინდა არ გვინდა უმრავლესობის დეპუტაცია არ ჩადის სოფლებში და რაიონებში არ გაქვს კომუნიკაცია არ აქვს ადამიანებთან თქვენ თვითონაც არ შეგვიძლიათ და დამეგანგოთ რა შეიძლება ხდება ხალხი არა მე იმას გეუბნებით რომ თქვენ თვითონაც არ გაქვს ზუსტი ფორმულირება რა შეიძლება ხელისუფლებამ გააკეთოს ეს არ მონაკლის უბრალოდ ადამიანებს და მოუსმინოს რა სუბსიდია გაზარდოს სუბსიდიაზე არ საუბრობ მე საუბრობ კომუნიკაციაზე სუბსიდიის გაზარდა მე თვითონ გაგიოდის ის მიასე გაგიოდის სუბსიდია გაზარდა ეს ლევანდელი წელი უნდა იყოს გამონაკლისი ვინაიდან მოხდა ლარის ინფლაცია და ძალიან მოწესალისის მომავალს უნდა გაზარდოს დიახ უნდა გაზარდოს წელს და ეს ღიად მიმართა მე ხელისუფლებას და დაახლოებით როგორც ამბობენ 60 მილიონის თაგლებში მე ზუსტი ხა ვერ დავდებ და შეიძლება შეგამოსვლა ზუსტი მონაცემი მაქვს მაგრამ უნდა გამოიძებნოს რესურსი და გადავარჩინოთ ეს ჩვენი მევენახეები და მომავალს რაც შეეხება მომავალს არჩევნებია უნდა შეიძლება სტრატეგია დავიდოს მევენახეობის და მეღვინეობის მიმართ მე მინდა ყველამ ძალიან სწორად გავიგოთ ეს ძალიან პრობლემური თემა არის და უბრალოდ სწორედ უნდა გავიაზროთ რომ ვამბობთ რომ ხელისუფლებამ რაღაც თანხა გამოიღოს უნდა მაშინ დავთქვათ რას უნდა მოაკლდეს აი რაღაც უნდა მოაკლდეს შემდენი თანხა არ იხარჯება რომ 60 მილიონი დაეღო უამრავი თანხა იხარჯება და სამში ასო დანამატები ეს არასწორია არასწორია ეს ინფორმაცია რომ ამდენი თანხა იყო. კარგი, თამა, რომ მივასწროთ იმ შეკითხვას და იმასაც რომ მივიღოთ პასუხი, რესურსების წინასა არჩევნოს, რესურსების შესაძლო გამოყენებასთან და მედიის მხრიდან თუ შეგვიძლია თქვენი აქტიობები. ან დაქტორთან თანაბარი ხელმისაწვდომობა მედია რესურსებს. მედიის მხრიდან მეტნაკლებად შუქდება, დაინტერესება, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო ნაკლები არის ვიდრე ეს იქნება ძალიან პარლამენტის არჩევნების დროს, ანუ პარლამენტის არჩევნების დროს.
მაგრამ მეფიქობა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩარევი და მე ყველა მედია საშუალებას მოუწოდო რომ ძალიან აქტიურად ჩაერთონ ამ საარჩევნო კამპანიის გაშუქებაში, იმიტომ რომ ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი არჩევნები. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას რაც შეეხება, ალბათ მე ვარ ის კანდიდატი რომელსაც შეუძლია და ხელი მიუწვდება ადმინისტრაციულ რესურსზე. მე წლების განმავლობაში ვაკრიტიკებდი ყველას, ვინც იყენებდა ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენება. დაუშვებელი არის და ჩვენ ამას არ დაუშვებთ. აი მაგალითად იყოს დუნება რომ სექტემბრის სასკოლო წელი სკოლა დაიწყო 14 სექტემბერს შეიძლება და მიმოწვა სკოლაში და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ თვით რომ ეს დაუშვებელია, იმიტომ რომ ეს ჩაითვლება ეს არის წინასაარჩევნო კამპანია და არ შეიძლება წინასაარჩევნო კამპანიის მიზნებისთვის სკოლების და საგანმანათლებლო დაწესებულების გამოყენება. მე ხლა არ ვფიქრობ რომ ხდება ამ რესურსის გამოყენება, ნამდვილად არ ვიტყოდი ამას. მაგრამ თუ ასეთი ფაქტები შევნიშნეთ, არც ის არის პრობლემა, შემიძლია ჩავატარო ბრიფინგი და მივმართო ქალბატონი თამარის საარჩევნო შტაბს, რომ არ გამოიყენონ ადმინისტრაციული რესურსი. თუმცა თავისთავად სხვადასხვა მინისტრების გამოჩენა თამარის გვერდით ეს იმა არ არის, ესეც მამასაც ვაღიარებ შაბათი დღე შეუძლია გარემოს დაცვის მინისტრს თქვენთან ერთად იმოგზავნოს, მაგრამ მე ამაში ვხედავ ადმინისტრაციული რესურსის ირიბი გამოყენების ტენდენციას და მიგანიშნეთ უბრალოდ ამაზე. კანონით არ არის საკითხი, ვიცი რომ არ არის, მე ასე ვთქვი რომ აკრძალული და ასეთ სხვადასხვა მინისტრების თანამშრომლების მონაწილეობაც თქვენ ის დაგვიშნეთ რომ ეძებით მომავალი არჩევნებს სისტემის გარდამავალზე. როდესაც თქვენი პარტია დაიწყოს მასშტაბურ ბრძოლას პარლამენტში შეძლებს საკავშირო და საერთოდ ეს არჩევნები ერთხელ ტრამპის კი შეიძლება იყოს მომავალი არჩევნების პარლამენტი კი მოიხსენება პროცესის პოლიტიკის თავი სამწესველია. და ამ შემთხვევაში მინდა გითხოთ საგარეო კურსთან დაკავშირებით რა პოლიტიკა აქვს თქვენ პატრიოტთა ალიანსს და რაც გეგმოთ 2016 წლის შემდეგ უცხოს შეიძლება თქვენ ვარაუდით რომ არის აი რატო აბუნდოვანი იყო ჩემთან დაკავშირებით თქვი რომ ამე გაბუნდოთ და ხელისუფლებასთან დაკავშირებით ამე გაბუნდოთ და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ძალიან კაპიტალური ხელისუფლება ერთგვაროვანი არ არის კი ბატონო ეს არის კოალიცია არის მაგრამ გზავნილი არის ძალიან კაფიო ჩვენს პარტნიორებთან საქართველოს მოსახლეობასთან არავის შეცდომაში. მე რესპუბლიკელების პოზიცია ზუსტად ვიცი. ეს არის მკვეთრად მაგრამ მაგალითად მოწოლება გადაარჩენ საქართველოს სულ ეს ოპოზიციაზე. ხო, მაგ პოზიციაში მოვიდა ფრაქცია. თუ პარტია რაც არის ზუსტად გაცხადებული კურსი, ეს არის კურსი ევროპისკენ და ამ კურსიდან საქართველოს ხელისუფლებას არ გადაუხვევია არც ერთი პატრიოტთა ალიანსის კურსი საერთოდ. იცით რა სულ არის საუბარი იმაზე რომ საგარეჯოში იდეოლოგიათა ჭიდილი იქნება, რომ რაღაცა ვექტორები ეჯახება ერთმანეთს. მე მინდა რომ დღეს ჩვენ დავასრულოთ ამ ვექტორებზე საუბარი. ეს იქნება ჩემი მთავარი მოწოდება თამარისადმი და რესპუბლიკური პარტიის და ასევე ქართული ოცნების კოალიციისადმი. მე მინდა დასრულდეს ამაზე საუბარი იმიტომ, რომ ჩემი ვექტორი არის აბსოლუტურად გასაგები და ნათელი, ისევე როგორც თქვენი. და მე მგონი რომ წინააღმდეგობაში თარმოვდი ვართ ერთმანეთთან, თუ სწორად მოვუსმენთ ერთმანეთს. ჩემი ვექტორი და კომპასი არის საქართველო. ჩვენ ვამბობთ რომ უნდა იყოს დაცული ყოველთვის საქართველოს ეროვნული და სახელმწიფოებრივი ინტერესები, როდესაც ჩვენ საგარეო კურსზე და საგარეო ურთიერთობებზე ვლაპარაკობთ. დიახ, ჩვენ უნდა ქონდეს გეზი დასავლეთისკენ, ჩვენ უნდა ინტეგრირებული ვიყოთ იმ სტრუქტურებში, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამოსავალი წერტილი არის საქართველოს სახელმწიფოებრივი და ეროვნული ინტერესები. ხა, ჩვენ უნდა ველაპარაკოთ ამერიკასაც, ევროპასაც და სხვათა შორის უნდა ველაპარაკოთ რუსეთსაც და უნდა ეს ლაპარაკი უნდა დავიწყოთ ჩვენი მიწების და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის თემებზე ლაპარაკით და ისე არა. იმასთან დაკავშირებით რომ ბოლოს და ბოლოს დასრულდეს ინტერესების ჭიდილი საქართველოს თავზე და გავიგოთ რა ხდება, ვის რა უნდა ჩვენთან. ძალიან მარტივია ეს ჩვენი პოზიცია, რომ ჩვენ ველაპარაკებით ყველა სახელმწიფოს გარშემო
არ ვართ იზოლაციაში, მაგრამ თავარი პრეტენზია მეგონი თქვენს და ზოგიერთ ოპონენტსაც იმასთან დაკავშირებით აქვს ნატოს თემა. აი რას ფიქრობთ ჩვენ ამაზე? მე სხვათაშორის ასაკით უფროსი ვარ თქვენთან შედარებით და ალბათ სკოლაში სწავლობდი თქვენ, როცა ნატო შტაბინაში ბრიუსელში ჩავდიოდი როგორც ჟურნალისტი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვმუშაობდი პოლიტიკურ თემებზე და ეს იყო პირველი შესვლა ნატოში, როდესაც ჩვენ ქონდა ძალიან დიდი იმედები, რომ მალე გაწევრიანდებოდა საქართველო. ჩვენ ამაში ვხედავდით ჩვენს დაცულობას, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესის დაცულობას, მაგრამ 45 წლის ვარ, იმის მერე 25 წელი გავიდა. დღეს ისევ გვეუბნევიან, რომ ღია ნატოს არის, მაგრამ მე ვეუბნები ნატოს, დიახ, მე მინდოდა და მინდა თქვენთან, მაგრამ თქვენ გვეუბნებით, რომ აი თეთრი ბარათი, აი ყვითელი ბარათი, აი მწვანე ბარათი და ამასობაში მთელი ცხოვრება გავიდა და დღეს მსოფლიოს არაერთი ლიდერი სხვათა შორის ღია საუბრობს იმაზე, რომ პერსპექტივა არა ჩანს საქართველოს ნატოში გაწევრიანების. მე არ მინდა არც თავის მოტყუება და არც საზოგადოების მოტყუება. როცა ამას ამბობს იგივე ბარაკ ობამა, როცა ამას ამბობს მერკელი, ისინი არ არიან პრორუსები. და როცა ირმაინაშვილი ამბობს იმას, რომ სერიოზული პრობლემებია, ჩვენ ხვდებით ნატოს წარმომადგენლებს, რატო გონიათ, რომ არ ხვდებით და არ ველაპარაკებით? და ჩემი მთავარი პრეტენზია ზუსტად ის არის, რომ ან მიგვიღე და დაამთავრე ამითი და დროზე მიგვიღე, გუშინ წინ უნდა მიგეღეთ, რომ ამდენი რისკები არ ყოფილიყო ჩვენი სახელმწიფოს გარშემო თავმოყრილი. ან დავასრულოთ ამაზე საუბარი და ვიცოდეთ სიმართლე, რომ არ გვიღებ და მარტო რაღაცა ფურცლებს გვაძლევ. რა შეეხება ეხლა დასავლურ ღირებულებებს, რა არის ეს ღირებულებები და ეს ფასეულობები? ეს არის ზოგად საკაცობრიო ფასეულობები, რაც ყოველთვის იყო ქართველების ჩვენი შემადგენელი ნაწილი. ჩვენ არასდროს არ ვემიჯნებოდით ამ ზოგად საკაცობრიო, ანუ თქვენი შეფასებით დასავლურ ღირებულებებს. ჩემთვის მიუღებელია ინტერპრეტირებული, დამახინჯებული ზოგად საკაცობრიო ღირებულებები, რასაც ზოგიერთი ჯგუფი ხელოვნურად და ძალით ამკვიდრებს საქართველოში. ეს არის ჩემთვის მიუღებელი, თორე როგორ შეიძლება ადამიანთა უფლებები, მშვიდობა, ჰუმანიზმი იყოს მიუღებელი ნორმალური ადამიანისთვის? ეხლა ჩვენ ხედავთ, დავაკონკრეტებ, ჩვენ ხედავთ ეხლა რა ხდება ჩვენ გარშემო. ამაზე არავინ არ საუბრობს, არა, მოკლედ ვიტყვი, ისლამური სახელმწიფოს და აი ამ ტერორისტული სახელმწიფოს ესეთი გაძლიერება. ჩვენი ქვეყანა დღეს დგას ძალიან სერიოზული რისკების წინაშე. რა პოლიტიკა გვაქვს, როგორ მოქმედებთ? ვიღებთ ამ ტოლვილებს სირიელ და ერაყელს? არ ვიღებთ? აი ხა მაგალითად უნგრეთმა უარი თქვა, ხო? დანიამ თქვა ასევე უარი ტოლვილების მიღებაზე და ხაზგასმით ამბობენ, რომ ეს ხაზგასმით ამბობენ, რომ ჩვენს ეროვნულ იმათ კი არ ეშინიათ თამარ, რომ ხაზი გამოსვან მათ ეროვნულ ინტერესებს. დეგოლი, როდესაც საფრანგეთი გამოვიდა სხვათა შორის ნატოდან 76 წელს, რა იყო ეს, ანტიდასავლური ქმედება იყო? შეგვიძლია ეს დეგოლზე ვთქვა? მაშინ მან იხელმძღვანელა სწორედ საფრანგეთის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, გამოვიდნენ, შევიდნენ. მსოფლიოში ჩვენ ვიცით არაერთი ქვეყანა, რომელიც გამოვიდა ნატოდან ისევ დაბრუნდა. დღესაც არის არაერთი ქვეყანა, რომელიც აბსოლუტურად უპერსპექტივო ორგანიზაციად აფასებს ნატოს. მსოფლიოში სხვა გამოწვევებია, ჩემო მეგობრებო. ვექტორებზე საუბარი არის რაღაცა მარაზმი ბოლოს და ბოლოს და ეს უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ ვექტორები ისეთი საგარეო პოლიტიკაა ქვეყანაში, რომ ხშირად ერთმანეთთან იკვეთება, ხშირად ერთმანეთ შორდება, არის ლავირება. ეს არის დიპლომატია და ეს არის საგარეო პოლიტიკური ლავირება, რასაც ქვია ამ კურსში, და მოქმედებები შენი ქვეყნის ინტერესების სასარგებლოდ. ისე კი არა, რომ ბოლომდე დაუწება ხოლმე ჩვენი ხელისუფლება და ეს მივიღოთ, ეს მივიღოთ და ეხლაც დარწმუნებული ვარ, რომ დაუაზრებლად გაიღება კარი და ვიღებ. არც გვეთქვის ჩვენ ევროკავშირი ან შეერთებული შტატები, ისე გავაღებთ კარს და ვიტყვით, რომ აი ყველა მოდით. და არც ვიფიქრებთ იმაზე სამწუხაროდ, შეგვიძლია თუ არა ამ ტოლვილების მიღება და ამისი აწევა ჩვენ სახელმწიფოს, რომლის არ ვეწინააღმდეგები. უბრალოდ მინდა, რომ სწორად გავიაზროთ ყველაფერი, რისი ატანა და გაქაჩვა შეგვიძლია ჩვენ. ამიტომ მე მგონი ძალიან კაფიოა ჩემი კურსი. საქართველოს ინტერესი არ უნდა დაიჩრდილოს არსად. უპირველესი არის საქართველოს ინტერესი. აი ის პოლიტიკური პარტიები თუ ის პოლიტიკოსები, რომლებიც ხშირად ჩადიან ვაშინგტონში და იცავენ იქ ვაშინგტონის ინტერესებს,
შემდეგ საქართველოსი ბრუნდებიან და არქაც ვაშინგტონის ინტერესებს იცავენ. ასეთებს ხედავთ რუსეთთან მიმართებაში. გაგიჟებულებს რუსეთზე, რომლებიც იქ ჩადიან რუსეთის ინტერესებს იცავენ, აქ ჩამოდიან კრემლისას. ჩვენი ძალა, ჩვენი ქართული ინტერესის დაცვის მომხრეა პრობლემა. ჩვენი საგარეო პოლიტიკური კურსები ნამდვილად განსხვავდება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა, რომ ქართული ინტერესების დაცული იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქართველო წავა ევროპული ღირებულებების დამკვირვებლად. რას გულისხმობ თან ევროპულ ღირებულებებს? აუცილებლად საქართველო ევროპულ ღირებულებებს, ისეთი საქართველოს ღირებულებებს გულისხმობ, რასაც დავბრუნდით. აუცილებელია საქართველოს გადარჩება მხოლოდ ევროპისკენ სწრაფვის შემთხვევაში. ძალიან მარტივია საშუალო არის ევროპასა და რუსეთს შორის. ძალიან მარტივი არის შეხედოთ განვითარების დონეს ევროპაში, შეხედოთ განვითარების დონეს რუსეთში. ერთი რაღაც მინდა, რაღაცას მინდა ხაზი გაუსვა. საქართველოს ხელისუფლება არის ის ხელისუფლება, რომელსაც ამ კურსიდან არ გადაუხვევია, მაგრამ რომელმაც შეძლო რომ ბაზარი გახსნილიყო, რუსეთის ბაზარი გახსნილიყო ქართველი გლეხისთვის, ქართველი ბიზნესისთვის და ასე შემდეგ, ისე რომ კომპრომისი არ წასულა არც ერთი წუთით ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით და არ უთქვე რაღაცის გარიგების ფასად არ მიუღწევია ამ ბაზრის ფასს. და თქვენ ვიკროთ რომ მე ვაქო ფასეთ რა, ნუ სათო ვიკრო. ანუ თქვენ ამბობთ არავითარ მე ვარ აფხაზეთის, მე ვარ აფხაზეთის ეროვნის ვეტერანი. რა თქმა უნდა, მინდა რომ ის კარგად გახსნათ. არავის არ შეაქვს და მე პირველ რიგში ვისაუბრებ ჩემი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის ინტერესებზე. არავის არ შეაქვს, მაგრამ ჩვენი კურსი არის ძალიან საფუძვლიანი ფაქტია. ჩვენ ვამბობთ რომ მხოლოდ ევროპული ინტეგრაციის შემთხვევაში გადარჩება საქართველო. ევროპა არის ის ბუნებრივი ადგილი, სადაც საქართველო უნდა იყოს. ამაზე ლაპარაკის ელემენტი არის. ანუ ჩვენ ახლა არ დავიწყებთ ვექტორების ძიებას. ვექტორი გადაწყვეტილი არის ძალიან ბევრი საუკუნის წინ. საქართველო მიეკუთვნება ევროპულ ჯგუფს და საქართველო გადარჩება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ამ გზას შევქცევადად გავწევთ. კითხვა არა მაქვს, კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ჩვენი პოლიტიკური გუნდი ელაპარაკება გარშემო ყველა სახელმწიფოს, მაგრამ ამოსავალი წერტილი ჩვენთვის არის საქართველოს სახელმწიფოებრივი და ეროვნული ხასუსვა, რასაც ხაზი არ ესმება ხოლმე, ინტერესები, ამ ინტერესების დასაცავად ვილაპარაკებთ გარშემო ყველა სახელმწიფოსთან. და ჩვენი ვექტორი და ჩვენი კომპასი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის საქართველო და ქართველი ხალხი. ხო, საქართველოს ეროვნული ინტერესი უბრალოდ ჩვენამდე ძალიან კარგია, რომ საქართველოს ეროვნული ინტერესი არის ევროპული ინტეგრაცია. ეს არის ჩვენი გადარჩენის გზა. ეს არის ძალიან კაფიო და ამ გზიდან საქართველოს ხელისუფლება არ დაუშვებს გადარჩენას. დიდი მადლობა პირველ რიგში მოხდეთ ერთხელაც და კონდა შეხედვით შეგვიძლია თქვენიც კომენტარი გაუწიოთ თუმის საკეთებს შეიძლება ინდივიდუალურად კითხოთ, იმედია რომ გაგრძელდება სხვა შეხედვები, ვიდრე სრულად რომ სამომავლო არჩევნების ჩატარება მარტო